მოგესალმებით ყველას. ზუსტად 2 თვე გავიდა, რაც საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. 21 მარტს ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა, რომელიც 21 აპრილს კიდევ ერთი თვით გაგრძელდა. იმისთვის, რომ როგორც საკუთარ თავს, ისე ახლობლებს მაქსიმალურად გაუფრთხილდეთ, მთავარ რეკომენდაციად კვლავ სოციალური იზოლაცია რჩება. მოწოდება დარჩი სახლში ძალაშია და ის ჩვენს ჯანმრთელობასა და უსაფრთხოებას ემსახურება. დილის შოუ და ანატომია კი კვლავ გაერთიანებული ფორმატით აგრძელებს თქვენთვის მუშაობას. ჩვენ უკვე ტრადიციულად მოგაწვით ახალ და სასარგებლო ინფორმაციას COVID-19-სა და მის გარშემო შექმნილი მდგომარეობის ირგვლივ. შეგახსენებთ, რომ 20 იანვარს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ კორონავირუს გლობალური საფრთხე უწოდა. 11 მარტს კი საერთაშორისო პანდემია გამოაცხადა. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. რა როლს თამაშობს მყარი იმუნიტეტი კორონავირუსთან მიმართებაში? როგორ განვასხვაოთ ალერგიისა და COVID-19 სიმპტომები ერთმანეთისგან? იმუნოლოგ-ალერგოლოგი გიორგი კამკამიძე ჩვენს ეთერში. კორონავირუსი, სოციალური იზოლაცია და ფსიქოლოგიური დისკომფორტი, რომელიც ახალ რეალობას უკავშირდება. როგორ გაუმკლავდეთ შფოთვასა და დეპრესიულ განწყობას? ფსიქიატრი ნინო ოკრიბელაშვილი რეკომენდაციებით. როგორია სურათი საქართველოში დღეს? კორონავირუსით ინფიცირებული პირველი პაციენტის გამოვლენიდან 2 თვის თავზე. პირდაპირი ჩართვები რესპუბლიკური და ინფექციური საავადმყოფოებიდან, პირველი საუნივერსიტეტო და ბოჭორიშვილის კლინიკებიდან. როგორც ანონსიდან ნახეთ, საინტერესო ეთერი გველოდება სულ ცოტა ხანში თბილისის ინფექციური საავადმყოფოდან ექიმი ინფექციონისტი პატა ვებხვაძე შემოგვიერთდება. ასევე თბილისის რესპუბლიკური საავადმყოფოს კლინიკური დირექტორი დევით აბიძე ჩაგვერთვება ეთერში. ბოჭორიშვილის კლინიკიდან კი ექიმი ინფექციონისტი მოზრდილთა ინფექციური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ლია გოლიაძე შემოგვიერთდება. ახლა კი ტრადიციულად კორონავირუსის მიმოხილვის დრო დადგა. მოდი ერთად გავიგოთ, რომელ ქვეყნებში ფიქსირდება კორონავირუსის ყველაზე მეტი შემთხვევა, რა ვითარებაა ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, რომელი ქვეყნები მოინიშნა მწვანე, ანუ COVID-19-ისგან თავისუფალ ზონებად და როგორ შეიცვალა ვითარება 26 თებერვლიდან დღემდე საქართველოში. მოდი დავიწყოთ მსოფლიო სტატისტიკით. მსოფლიოში კორონავირუსის 2.700.000-ზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება. გარდაიცვალა 191.000-ზე მეტი ადამიანი, ხოლო გამოჯანმრთელდა 755.000-ზე მეტი. დღეს კორონავირუსს მსოფლიოში 1.700.000-ზე მეტი ადამიანი ებრძვის, მათგან 3%-ის მდგომარეობა მძიმეა. ყოველდღიურად იცვლება რიცხვები, თუმცა სტატისტიკის მიხედვით პირველი 10 ქვეყნის ჩამონათვალში წინა კვირებთან შედარებით თითქმის არაფერი შეცვლილა და ქვეყნების უმეტესობა კვლავ იმ ადგილს იკავებს, რომელზეც მანამდე იყო. მოდით ერთად ვნახოთ რა დარჩა იგივე და რა ცვლილებაა ათეულში. პირველ ადგილს კვლავ ამერიკის შეერთებული შტატები იკავებს, მეორე ადგილზე ესპანეთი, მესამეზე იტალია, მეოთხეზე კი საფრანგეთი. მეხუთე ადგილს გერმანია იკავებს, მეექვსეს გაერთიანებული სამეფო. აქამდე ყველაფერი ისეა, როგორც წინა კვირებში იყო. ცვლილება ჩვენს მეზობელ ქვეყანას უკავშირდება. თურქეთმა მე-9 ადგილიდან მე-7-ზე გადმოინაცვლა, ასე რომ მე-7 ადგილს უკვე თურქეთი იკავებს. მე-8 ადგილს ირანი, მე-9-ს ჩინეთი. ათეულს ბოლო 2 კვირის განმავლობაში ბელგია ასრულებდა, ახლა კი ის რუსეთმა ჩაანაცვლა და ათეულსაც სწორედ ის ასრულებს. მართალია ამ ჩამონათვალში მხოლოდ 2 ქვეყნის ადგილი შეიცვალა, დანარჩენი 8 კი იმავე ადგილზე დარჩა, სადაც იყო, თუმცა ამ 2 ქვეყნიდან ორივე ჩვენი მეზობელია და ახლა ათეულში ჩვენი 2 მეზობელი ქვეყანა, თურქეთი და რუსეთი შედიან. როგორც უკვე ვთქვით, მეზობელი თურქეთი ათეულში მე-7 ადგილს იკავებს, ქვეყანაში კორონავირუსის 104.000-ზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება. გამოჯანმრთელდა 21.000-ზე მეტი, ხოლო გარდაიცვალა 2.600 ადამიანი. დღეს კორონავირუსს თურქეთში 80.000-ზე მეტი ადამიანი ებრძვის, აქედან 1,800-ზე მეტი ადამიანის მდგომარეობა კრიტიკულია. მე-10 ადგილზეა რუსეთი, ქვეყანაში კორონავირუსით ინფიცირების 68.000-ზე მეტი შემთხვევა გამოვლენილი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციით გარდაიცვალა 615 ადამიანი, ხოლო გამოჯანმრთელდა 5.000-ზე მეტი. თუ რუსეთში გარდაცვლილთა რაოდენობას არ მალავენ და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას ზუსტ სტატისტიკას აწვდიან, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქვეყანაში ლეტალობის დაბალი მაჩვენებელია. დღეს რუსეთში კორონავირუსს 60.000-ზე მეტი ადამიანი ებრძვის, მათგან 2.000-ზე მეტის მდგომარეობა მძიმეა. აზერბაიჯანი და სომხეთის სტატისტიკის მიხედვით 69 და 70 ადგილებს ინაწილებენ. 69 ადგილს სომხეთი კორონავირუსით ინფიცირების 1596 შემთხვევით იკავებს. ქვეყანაში გარდაიცვალა 27 ადამიანი, ხოლო გამოჯანმრთელდა 728. დღეისათვის COVID-19-ს 841 ადამიანი ებრძვის, მათგან 10-ის მდგომარეობა მძიმეა. მეზობელი
მეზობელი ქვეყნებიდან სტატისტიკის მიხედვით კორონავირუსის ყველაზე ნაკლები შემთხვევა აზერბაიჯანში ფიქსირდება. ქვეყანა 70-მე ადგილს 1592 შემთხვევით იკავებს. გარდაიცვალა 21, ხოლო გამოჯამრთელდა 1013. დღეისათვის COVID-19-ს 5558 ადამიანი ებრძვის, მათგან 14 ადამიანის მდგომარეობა სამწუხაროდ კრიტიკულია. კორონავირუსით დაინფიცირებული ქვეყნების სიის სათავეში კვლავ ამერიკის შეერთებული შტატებია. ქვეყანაში ახალი შემთხვევების რიცხვმა ამ კვირაში კვლავ მოიმატა და დღეში ქვეყანაში საშუალოდ 30000-ზე მეტი ახალი ინფიცირებული ჰყავთ. მთლიანობაში კი ამერიკის შეერთებულ შტატებში კორონავირუსის 925000-ზე მეტი შემთხვევაა დაფიქსირებული. გარდაიცვალა 52000-ზე მეტი, ხოლო გამოჯამრთელდა 110000-ზე მეტი ადამიანი. დღეისათვის კორონავირუსს 750-ზე მეტი ადამიანი ებრძვის. 15000-ზე მეტის მდგომარეობა კრიტიკულია. უკვე მესამე კვირაა, რაც მეორე ადგილს ესპანეთი 290000-ზე მეტი შემთხვევით იკავებს. ქვეყანაში ყოველდღიურად კორონავირუსით ინფიცირების საშუალოდ 5000-ზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება. გარდაიცვალა 22000-ზე მეტი ადამიანი. გამოჯამრთელებული ადამიანების ყველაზე მაღალი მაჩვენებლით ესპანეთი მოწინავეა. ქვეყანა COVID-19-ისგან განკურნებული ადამიანების რაოდენობით მსოფლიოში მეორე ადგილს იკავებს. ესპანეთში 92000-ზე მეტი ადამიანი გამოჯამრთელდა. დღეისათვის ვირუსს 104000-ზე მეტი ადამიანი ებრძვის. კრიტიკულია 7000-ზე მეტის მდგომარეობა. მესამე ადგილს იტალია იკავებს. ქვეყანაში კორონავირუსის ახალი შემთხვევები მცირდება. იტალიაში დღეს საშუალოდ 2000-ზე მეტი ადამიანი ინფიცირდება. ქვეყანაში კორონავირუსის 192000-ზე მეტი შემთხვევაა დაფიქსირებული. გამოჯამრთელდა 60000-ზე მეტი, ხოლო გარდაიცვალა 25000-ზე მეტი. 106000-ზე მეტი ადამიანი დღესაც ებრძვის COVID-19-ს, მათგან 2000-ზე მეტის მდგომარეობა მძიმეა. მეოთხე ადგილს საფრანგეთი კორონავირუსის 159000-ზე მეტი შემთხვევით იკავებს. გარდაიცვალა 22000-ზე მეტი, ხოლო გამოჯამრთელდა 43000-ზე მეტი. დღეისთვის ვირუსს 94000-ზე მეტი ადამიანი ებრძვის, მათგან 4000-ზე მეტის მდგომარეობა კრიტიკულია. უთეულს კი გერმანია კორონავირუსის 154000-ზე მეტი შემთხვევით ასრულებს. დღეისათვის კორონავირუსს 39000-ზე მეტი ადამიანი ებრძვის. გერმანია წინა 4 ქვეყანასთან შედარებით კვლავ ინარჩუნებს გარდაცვლილთა დაბალ მაჩვენებელს. ქვეყანაში გარდაიცვალა 5770 ადამიანი, ხოლო გამოჯამრთელდა 109000 ადამიანზე მეტი. გერმანია გამოჯამრთელებულთა რიცხვით მსოფლიოში პირველ ადგილზეა. მართალია ჩინეთს კორონავირუსის შემთხვევებით უკვე 8 ქვეყანამ გადაასწრო, თუმცა მაინც საინტერესოა რა ხდება COVID-19-ის სამშობლოში. ჩინეთში შეზღუდვების სრულად მოხსნის ან შემსუბუქების შემდეგ ახალი დაინფიცირებულთა რიცხვი გაიზარდა, თუმცა ამ კვირაში ის ისევ დაბალ ნიშნულს მიუახლოვდა და ჩინეთში დღეში საშუალოდ 10 ახალი ინფიცირებული ჰყავთ. მთლიანობაში ქვეყანაში კორონავირუსის 82816 შემთხვევა დაფიქსირებული, მათგან 4632 გარდაიცვალა, ხოლო გამოჯამრთელდა 77000-ზე მეტი. აქტიური შემთხვევების რიცხვი ჩამოსდა 1000 და დღეისთვის კორონავირუსს 833 ადამიანი ებრძვის, მათგან 59 ადამიანის მდგომარეობა მძიმეა. ახლა კი საქართველო, მოდით ჩვენი ინფოგრაფიკის საშუალებით ქრონოლოგიურად მივყვეთ, როგორ მოვედით 26 თებერვლიდან, მაშინ როდესაც ქვეყანაში მხოლოდ ერთი შემთხვევა იყო დღემდე, როცა ქვეყანაში 454 შემთხვევაა დაფიქსირებული. როგორც ჩვენს ინფოგრაფიკაზე ვხედავთ, საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა 26 თებერვალს დაფიქსირდა და შემდეგთვის ბოლომდე ინფიცირებულთა სტატისტიკა არ გაზრდილა. ინფიცირებულთა სტატისტიკა 30 მარტს მკვეთრად იცვლება. გვემატება კორონავირუსის 12 ახალი შემთხვევა და ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 100 ცდება. მას შემდეგ, რაც კორონავირუსის შემთხვევებით სამნიშნო რიცხვს გადავწყვით, შემთხვევათა მატების ტემპიც გაიზარდა. 31 მარტს გვემატება კიდევ 7 ახალი შემთხვევა, 1 აპრილსაც 7, ხოლო 2 აპრილს უკვე 17. 3 აპრილს ახალი შემთხვევების რაოდენობა 21-ს აღწევს და ეს რიცხვი მაშინ ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი იყო. 4 აპრილს COVID-19-ით გარდაიცვალა პირველი პაციენტი. ამ დღეს გამოჯამრთელებულთა საერთო რაოდენობა 36 შეადგინა, ხოლო ინფიცირებულთა რიცხვი 162 იყო. აპრილის თვეში ინფიცირებულთა რაოდენობის შედარებით სწრაფი ზრდა შეინიშნება 31 მარტიდან 8 აპრილამდე, ანუ დაახლოებით ერთ კვირაში საქართველოში 98 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. სასიხარულოა ის, რომ ინფიცირებულთა რაოდენობასთან ერთად ქვეყანაში გამოჯამრთელებული ადამიანების რაოდენობაც იზრდება. 8 აპრილის მონაცემებით საქართველოში 50 გამოჯამრთელებული პაციენტია, 3 გარდაცვლილი, ხოლო 208 ინფიცირებული.
14 აპრილს ქვეყანაში მანამდე არსებული რეკორდი მოიხსნა და კორონავირუსით დაინფიცირების 28 შემთხვევა დაფიქსირდა. 14 აპრილს ახალი დაინფიცირებულთა რიცხვით ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის სტატისტიკის მიხედვით გავუსწარით 126 ქვეყანას, მათ შორის სამხრეთ კორეას, ნორვეგიას, ლუქსემბურგს, არგენტინას, საბერძნეთს. აღსანიშნავია ის, რომ ჩამოთვლილ ქვეყნებში ყველგან საქართველოზე მეტი შემთხვევაა დაფიქსირებული და სტატისტიკის მიხედვით ინფიცირებულთა რაოდენობით ისინი გაცილებით წინ არიან. მაგალითად, საბერძნეთში, სადაც 14 აპრილს ინფიცირების ჩვენზე ნაკლები შემთხვევა დაფიქსირდა, მთლიანობაში კორონავირუსის 2170 დადასტურებული შემთხვევაა. სამხრეთ კორეაში, სადაც 14 აპრილს 27 შემთხვევა დაფიქსირდა, მთლიანობაში კორონავირუსის 10000-ზე მეტი შემთხვევაა დაფიქსირებული. 15 აპრილს ახალი ინფიცირებულების რიცხვმა იკლო და 6 ახალი შემთხვევა დაგვემატა, თუმცა 16 აპრილს აქამდე არსებული ყველა რეკორდი მოიხსნა და კორონავირუსის 42 ახალი შემთხვევა ჩაიწერა ჩვენ სტატისტიკაში. დღეს 25 აპრილს საქართველოში კორონავირუსის 456 შემთხვევაა დაფიქსირებული, გარდაიცვალა 5, ხოლო გამოჯანმრთელდა 132 ადამიანი. დღეისათვის კორონავირუსს 307 ადამიანი ებრძვის, მათგან 6 ადამიანის მდგომარეობა მძიმეა. და ბოლოს კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია. გრენლანდია, სანტა ლუსია, იემენი და სენტ ბარტის ის ქვეყნებია, რომლებიც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მწვანე ზონებად, ანუ COVID-19-ისგან სუფთა ზონებად დაასახელა. ამ 4 ქვეყანას შორის გრენლანდია პირველი იყო, ვინც კორონავირუსი დაამარცხა. გრენლანდიაში დაახლოებით 47000 ადამიანი ცხოვრობს. ქვეყანაში 844 ადამიანი შეამოწმეს COVID-19-ზე და ვირუსი მხოლოდ 11-ს დაუდასტურდა. დღეისათვის კი 11 მათგანი გამოჯანმრთელებულია. უკვე მეორე კვირაა გრენლანდიაში კორონავირუსის ახალი შემთხვევა არ დაფიქსირებულა და ის მწვანე ზონადაა მონიშნული ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რუკაზე. ახლა კი გავიგოთ რა მდგომარეობაა თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში. დეტალებით ინფექციური პათოლოგიის ცენტრის ექიმი, ინფექციონისტი პაატა ვებხვაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო პაატა, მოგესალმებით, გესმით ჩვენ? მოგესალმებით, მოგესალმებით მაყურებლებს. ჩვენ რასთან შეხვდებით. ბატონო პაატა, რამდენი ადამიანი მკურნალობს ამ დროისთვის ინფექციურ საავადმყოფოში COVID-19-ის დიაგნოზით და როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა? რამდენადაც ვიცით, თქვენთან ამჟამად არც ერთი პაციენტის მდგომარეობა აღარ ფასდება კრიტიკულად. შეესაბამება თუ არა რეალობას ეს ფაქტი? ჩვენ ბოლო 24 საათის განმავლობაში დაგვემატა 2 ახალი პაციენტი COVID-19 ინფიცირებული. საერთო გადმება შეადგინა 46-მა. აქედან ჩვენთან მძიმე მდგომარეობად ითვლება 3 პაციენტი, თუმცა კრიტიკული ჯერჯერობით არც ერთი. ყავდათ ჩვენ კრიტიკული პაციენტები, რომელთაც კრიტიკული კრიზისი გადალახეს და მათი კლინიკური გაუმჯობესება უკვე სახეზეა. რაც შეეხება ჩვენ ყავს ასევე 5 მცირეწლოვანი ბავშვი, რომელთაგან ყველაზე მსროსი არის 9 თვის, თუმცა მათი მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი. საერთო ჯამში კი უმეტესობა პაციენტების არის ან მსუბუქი, ან საშუალო სიმძიმის. ასევე პროგნოზი საიმედოა. და კიდევ ერთხელ რომ გითხრათ, ანუ რაც შეეხება გამოჯანმრთელებულ პაციენტებს, რამდენმა დატოვა უკვე ინფექციური საავადმყოფო და რამდენი პაციენტი უახლოვდება გამოჯანმრთელების ფაზას? ინფექციური საავადმყოფო დატოვა უკვე 80-მდე პაციენტმა. ხოლო გამოჯანმრთელებას რაც შეეხება, ჩვენ უკვე ვიღებთ განმეორებით ტესტებს, დღესაც მაგალითად უკვე ავიღეთ 3 ასეთი განმეორებით ტესტი, რომელთა შემთხვევაში თუ ეს ტესტები მოვიდა უარყოფითი, ამ შემთხვევაში ამ 3-დან უკვე პოტენციურად გამოჯანმრთელებული პაციენტები ყავს. დიდი მადლობა. ბატონო პაატა, რამდენადაც ვიცით, უკვე ცოტა დრო გვაშორებს დაავადების გავრცელების პიკს, ძალიან ბევრი შეკითხვა ჩდება ამასთან დაკავშირებით და რამდენად მზად არის ინფექციური საავადმყოფო პაციენტების მოსალოდნელი გაზრდილი ნაკადისთვის, როგორც სამედიცინო პერსონალის, ასევე ტექნიკური თვალსაზრისითაც. ჩვენ საერთაშორისო ყავს ბევრი ახალგაზრდა, უკვე საკმაოდ გამოცდილი პერსონალი და ასე თუ ისე ჩვენი საავადმყოფო გამოირჩევა იმით, რომ ერთადერთი ინფექციური საავადმყოფოა და აქამდე სწორედ ჩვენი საავადმყოფოზე გადადიოდა ხოლმე საქართველოში თუ რაიმე ეპიდემიები ხდებოდა. ასე რომ ჩვენ ამ მხრივ საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს და ასევე გამოცდილება გვაქვს ის, რომ სიტუაციის და მდგომარეობის მიხედვით გავხდეთ უფრო ადაპტირებულები, ადაპტაცია მოვახდინოთ, უფრო მოქნილები და ამიტომ ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ხოლმე რომ მძიმე სცენარის შემთხვევაში ჩვენი ასე ვთქვათ საწოლების პაციენტების მიღების რაოდენობის შესაძლებლობა გავზარდოთ 2-ჯერ და 3-ჯერაც კი. ასე რომ ამ მხრივ ჯერ კიდევ არ მოგვიწურია რესურსები, კიდევ ძალიან შორს ვართ რესურსების
ამოწურვისგან. ძალიან კარგი და ბატონო პაატა, აუცილებლად უნდა კითხოთ სამედიცინო პერსონალის შესახებ. ამ ვითარებაში ექიმებს, ექთნებს, სანიტრებს 24 საათის განმავლობაში რთული და საპასუხისმგებლო სამუშაოს შესრულება უწევდა. როგორია მათი განწყობა, შემართება ეპიდემიის გავრცელებიდან 2 თვის თავზე და თუ ხდება თქვენთან გადამზადება ახალი კადრების? გადამზადება რაც შეეხება, კი ბატონო, ჩვენთან კეთდება ხოლმე კვირაში 2-ჯერ 3-ჯერ ტრენინგები, ახალი პერსონალის გადამზადება ხდება ხოლმე, სწავლება თუ როგორ მოიგონ ხოლმე ეკიპირება, ასე რომ ჩვენ ყოველთვის ყავს ახლა რეზერვში ექიმები, რომლებიც უკვე მზად არიან, რომ ამ ეპიდემიას ამ ბრძოლაში ჩაებან. რაც შეეხება ჩვენ პერსონალს, რაც არ უნდა მძიმე იყოს, ასე ვთქვათ, ჩვენი ასე ვთქვათ, სამუშაო განრიგი, დატვირთვა. ერთ-ერთი ის არის, რომ мотиваციას ვინარჩუნებ და мотивაცია საკმაოდ მაღალია. ასე რომ ჯერჯერობით, რავი, თავს აუცილებლად უნდა კითხოთ ეს, როგორც ვიცით, პაციენტი, რომელსაც ერთ-ერთ პირველს დაუსვეს კორონავირუსის დიაგნოზი და პრაქტიკულად გამოჯამრთელებულად მიიჩნეოდა, დღემდე COVID დადებითია. ეს ნიშნავს იმას, რომ საინკუბაციო პერიოდი უფრო ხანგრძლივია, ვიდრე თავიდან ვარაუდობდით და ამჟამად ეს პაციენტი ისევ იზოლაციაში რჩება, ან რა პირობებში აგრძელებს კურნალობას? აი ამაზე რო გვიპასუხოთ. უცებ თუ შეიძლება კითხვა გამომიოროთ. კითხვა არის შემდეგი, რომ პაციენტი, რომელიც გაეწერა, პირველი პაციენტი კვლავ COVID დადებითად ითვლება. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ საინკუბაციო პერიოდი უფრო ხანგრძლივია, ვიდრე აქამდე გვეგონა და ამჟამად ამ პაციენტის მდგომარეობა იზოლაციაში რჩება, ან რამ პირობებში მკურნალობს. იცით რა, აი სწორედ ასეთი შემთხვევები ჩვენ სანამ თქვა ჩვენ წავაწყდებოდით ასეთ შემთხვევას, ასეთი შემთხვევები უკვე მოვიდა ჩვენამდე სხვა ქვეყნიდან, მაგალითად სამხრეთ კორეიდან. მათ სადაც თქვა არის შემთხვევები, როდესაც პაციენტები მკურნალობის შემდეგ გაეწერნენ, ამ პაციენტებს გაწერა მოხდა როგორ ორი ტესტის აღება მოხდა და ორივე იყო უარყოფითი. ამიტომაც მოხდა მათი გაწერვა, თუმცა რამდენიმე კვირის შემდეგ გაწერიდან აღმოჩნდა, რომ ამ პაციენტს ტესტი მოვიდა ისევ დადებითი. მაგრამ ამ შემთხვევაში, იცით რა, რთულია თქმა, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენ, იცით რა, ამ PCR-ს აქვს ერთი მინუსი ის, რომ ეს ვერ ხედავს, ეს შეიძლება იყოს ცოცხალი ვირუსი თუ მკვდარი ვირუსი. ამიტომაც აქ მე როგორც ინფექციონისტს არ მიმაჩნია, რომ თქვა ინფექცია უკვე ისევ აქტიურ ფაზაშია, ამ შემთხვევაში საკმაოდ დიდი დრო გავიდა. უბრალოდ ერთი ვარიანტი არის ის, რომ შესაძლებელია, რომ ამ შემთხვევაში იყოს ის უიშვიათესი შემთხვევა, როდესაც ტესტი არის ხოლმე სუდადებითი, ან თქვა ეს იყოს რაიმე თქვა ძველი უკვე მკვდარი ვირუსის გენეტიკური ნარჩენები. გენეტიკური მასალის ნარჩენები. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მომაყურებელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში პაატა ვებხვაძე ინფექციური პათოლოგიის ცენტრის ექიმი ინფექციონისტი საუბრობდა. ახლა შევისვენოთ სულ ცოტა ხნით რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ანატომიის და დილის შოუს გაერთიანებულ გადაცემას, განვაგრძობთ კორონავირუსზე საუბარს. ვოლდომეტრის მონაცემების მიხედვით მსოფლიოში კორონავირუსით გარდაცვლილთა უმეტეს ნაწილს ქრონიკული დაავადებები აღენიშნებოდა. ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევების 13.2%-ს გულსისძარღვთა დაავადებები ჰქონდა, 9.2%-ს დიაბეტი, ქრონიკული რესპირატორული დაავადება 8%-ს აღენიშნებოდა, არტერიული ჰიპერტენზია 8.4%-ს აწუხებდა. ხოლო გარდაცვლილთა 7.6%-ს სიმსივნური დაავადებები ჰქონდა. ქრონიკული დაავადებები არ აღენიშნებოდა COVID-19-ით გარდაცვლილთა მხოლოდ 0.9%-ს. როგორც ინფოგრაფიკაზე ვნახეთ, COVID-19-ით გარდაცვლილთა შორის საკმაოდ დიდ ნაწილს გულსისძარღვთა დაავადებები აღენიშნებოდა.
და ასევე ვისაუბროთ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მონაცემებზე. საქართველოში COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევების ყველაზე დიდ ნაწილს 65%-ს ცხელება შემციუნება აღენიშნებოდა. დანარჩენ შემთხვევებში კი სიმპტომების პროცენტულობა 100-ია გადანაწილებული. ხველა 20%, ზოგადი სისუსტე 18%, ასევე 18%-ს აღენიშნებოდა ყელის ტკივილი, სურდო 9%, დიარეა ასევე 9%, 8% უჩიოდა კუნთების ტკივილს. გულმკერდის ტკივილიც 8%-ის შემთხვევაში იყო ვირუსის გამოვლინება, თავის ტკივილი ახასიათებდა 6%-ს, სახსრების ტკივილიც 6%-ის შემთხვევაში იყო გამოხატული. შემთხვევების 5%-ს სუნთქვის უკმარისობა აღენიშნებოდა, ასევე 5%-ს გაფანტულობა. ყნოსვისა და გემოს ცვლილებაც 5%-ის შემთხვევაში იყო გამოვლენილი, ღებინება იყო შემთხვევების 4%-ის სიმპტომი. თითო პროცენტი აქვს გადანაწილებული კონjunktივისა და მუცლის ტკივილის შემთხვევებს. როგორც ხედავთ, COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევების 11%-ის გამოვლინება მსუბუქად გამოხატული სიმპტომებით ხასიათდება. და ასევე კორონავირუსთან დაკავშირებით ძალიან ბევრი მითი ვრცელდება, ძალიან ბევრი შეკითხვაა, რომელზეც აუცილებელია რომ სწორი პასუხი ვიცოდეთ და ახლა რამდენიმე მათგანს მოგახსენებთ და რა თქმა უნდა პასუხებსაც ჩამოგთავაზებთ. მართალია თუ არა რომ ანტიბიოტიკები ქმედითია ახალი კორონავირუსის პრევენციისა და ჯანმრთელობისთვის? არა, რადგან ანტიბიოტიკები მხოლოდ ბაქტერიას ებრძვის და ვირუსებზე არ მოქმედებს. შესაბამისად, ახალი კორონავირუსის მკურნალობისას ანტიბიოტიკი არ გამოიყენება. მართალია რომ სხეულზე სპირტის ან ქლორის შესხურებამ შესაძლოა ახალი კორონავირუსის განადგურება გამოიწვიოს. არა, რადგან სხეულზე სპირტის ან ქლორის შესხურება ვერ გაანადგურებს ვირუსს, რომელმაც უკვე სხეულში შეაღწია. მართალია რომ საჯარო სივრცეში ხელთათმანის ტარება კორონავირუსისგან დაცვის ეფექტური საშუალებაა. არა, COVID-19-ისგან თავდასაცავად ხელების რეგულარული დაბანა ბევრად უფრო ეფექტიანი მეთოდია ვიდრე ხელთათმანი. თუ ვირუსი ხელთათმანზე მოხვდება და შემდეგ ამ ხელს სახეზე მიიდებთ, ვირუსი ხელთათმანიდან ჯერ სახეზე გადავა და შემდეგ თქვენს ორგანიზმში. მართალია რომ ახალი კორონავირუსის ცხელი და ნოტიო კლიმატის მქონე ტერიტორიებზე არ ვრცელდება. არა, ახალი კორონავირუსი შესაძლოა გავრცელდეს ნებისმიერ არეალში, მათ შორის ცხელი და ნოტიო კლიმატის მქონე ტერიტორიებზე. მართალია რომ შინაური ცხოველები შესაძლოა COVID-19-ის გამავრცელებლები გახდნენ, ამჟამად შინაური ცხოველებიდან ადამიანის COVID-19-ით ინფიცირების არანაირი მტკიცებულება არ არსებობს. მართალია რომ COVID-19-ის გადაცემა კოღოს ნაკბენის შედეგად ხდება. დღეისათვის არ არსებობს მტკიცებულება, რომ კორონავირუსის გადაცემა კოღოებს შეუძლიათ. და კიდევ ერთი შეკითხვა. რაიმე კონკრეტული წამალი თუ არსებობს ახალი კორონავირუსით ინფიცირების პრევენციისთვის ან მკურნალობისთვის? პასუხი ასეთი იქნება: არა. დღეს COVID-19-ის პრევენციისა და მკურნალობისთვის კონკრეტული წამალი რეკომენდებული არ არის. ახლა კი გავიგოთ რა მდგომარეობაა თბილისის რესპუბლიკურ საავადმყოფოში. დეტალებით რესპუბლიკური საავადმყოფოს გენერალური დირექტორი ლევან გოფოზე გვერდება ეთერში. მოგესალმებით ბატონო ლევან, გესმით ჩვენი ხმა? გამარჯობათ, მოგესალმებით, ახლა მესმის თქვენი ხმა. მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მოგახსენებთ, რომ რესპუბლიკურ საავადმყოფოში ამჟამად 63 პაციენტი იმყოფება დაკვირვების ქვეშ. აქედან 39-ს დადასტურებული აქვს COVID ინფექცია. გუშინ ლამდე 40 პაციენტი ყავდა, გუშინ ერთი პაციენტი გაუშვით სახლში გაჯამრთელებული. ძალიან გაგვიხარდა სულ ყველას ეს ამბავი. დღეს რეტესტირებას ჩაუტარებთ კიდევ ერთ პაციენტს და თუ ისევ ნეგატიურ პასუხს მივიღებთ, იმასაც გაუშვებთ სახლში. ასე რომ ნელ-ნელა რესპუბლიკურ საავადმყოფოში მოთავსებული პაციენტები დაადგნენ გამოჯამრთელების გზას, რაც ყველა ჩვენთაგან ძალიან ახარებს. ძალიან. დანარჩენ პაციენტებს რაც შეეხება, შემიძლია გითხრათ, რომ დადასტურებული COVID ინფექცია პაციენტებს ყავს ორი საყურადღებო პაციენტი, პნევმონიით, ორმხრივ პნევმონიით, მათ უტარდებათ მკურნალობა, მაგრამ საბედნიეროდ ჯერჯერობით არც ერთ მარცვიცის სუნთქვა არ ჭირდება, სპონტანურ სუნთქვაზე არიან, ჟანგბად დამოკიდებულები, ასე ვთქვათ. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, შეიძლება ითქვას. დიახ, მდგომარეობა გვაქვს ამ წუთისთვის. კორონავირუსის ერთ-ერთ მთავარ გართულებად პნევმონია მიიჩნევა და რამდენად ხშირია ის თქვენს პაციენტებში და რამდენად ხშირად საჭიროებენ ისინი მკურნალობის პროცესში სასუნთქი აპარატის დახმარებას? ცოტა ხმაც უდაც ისმის. გესმით ჩვენი?
კი ბატონო, ცოტა ცუდად მესმის, მაგრამ გეტყვით, რომ პრემონიასთან დაკავშირებით მოგახსენებათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე გართულება ამ ვირუსის სწორედ ორხრივ პნევმონია, რომელიც სწრაფად იწვევს სუნთქვის უკმარისობას და გარდაცვალებულთა ძირითადი ნაწილი სწორედ პნევმონიების შედეგად განვითარებული ამ დისტრეს სინდრომებზე მოდის. უნდა გითხრათ, რომ საბედნიეროდ რესპუბლიკურ სამთავრობოში ჯერჯერობით ასეთი მძიმე პნევმონიით არც ერთი პაციენტი არ ყოლია. ყველა იმ პაციენტს, რომელიც ჩვენთან მკურნალობდა, ზოგიერთ მათგანს ყოველ შემთხვევაში დაუდასტურდა პნევმონია, მაგრამ საბედნიეროდ ისინი კარგად დაემორჩილებენ მკურნალობას, არ დამძიმდნენ პაციენტები ჯერჯერობით ისე, რომ მათ ჩამოყალიბებოდა თქვა დისტრეს სინდრომი და დაგჭირებოდა რეანიმაციული მართვა ამ პაციენტებს. ისინი მხოლოდ ინტენსიური თერაპიის პალატებში არიან და მკურნალობენ შესაბამისი პროტოკოლების მიხედვით. ბატონო ლევან, ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან ბევრს საუბრობდნენ მკურნალობის მეთოდსა და კონკრეტულ პრეპარატზე. თქვენს ამჟამინდელ პაციენტებს თუ ესაჭირეობათ პლაქვენილით მკურნალობა და რა შემთხვევაში იყენებთ აღნიშნულ პრეპარატს? მოგახსენებთ ჩემ აზრს ამასთან დაკავშირებით, მე საერთოდ ვთვლი, რომ მკურნალობის სქემები ასე ზოგადად ტელესივრცეში არ უნდა ირჩეოდეს. ეს ძალიან სპეციფიური და სენსიტიური თემებია, რომელსაც თვითონ ექიმები უნდა წყვეტდნენ, არჩევდნენ და ქმნიდნენ პროტოკოლებს და მერე ამ პროტოკოლებს იცავდნენ. რაც შეეხება პლაქვენილს, რომელიც ახლა ძალიან პოპულარული სიტყვა გახდა სრულად საქართველოში, ჩვენთან პროტოკოლის მიხედვით პლაქვენილს იღებდნენ მხოლოდ ძიმე პაციენტები, რომლებსაც თქვათ პნევმონიაც ჰქონდა დადასტურებული. სუბუქ პაციენტებთან და სუბუქად მიმდინარე კოვიდის შემთხვევაში ჩვენ პლაქვენილს არ ვიყენებთ, იმიტომ რომ ამას არც გვავალდებულებს თქვათ პროტოკოლი. ასე რომ აი ასეთი სიტუაციაა ჩვენთან. ვერ ვიტყვით იმას, რომ არ გამოვიყენებთ პლაქვენილი, ვიყენებთ, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ იმ პაციენტებში, ვისაც ჰქონდათ საშიშროება მძიმე პნევმონიის განვითარებას. ჩვენ ვისაუბრეთ გამოჯამთრებულ პაციენტებზე, თუმცა კიდევ ერთხელ რომ მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია გამოჯამთრებული პაციენტების შესახებ, რამდენმა დატოვა კლინიკა და რამდენი უახლოვდება უკვე გამოჯამთრების ფაზას. ისიც რა, როგორც გითხარით, გამოჯამრთელებობა ჯერჯერობით ერთმა პაციენტმა დატოვა კლინიკა, გამოჯამრთელების, ასე ვთქვათ, ზღურბს მიუახლოვდა დაახლოებით 8-10 პაციენტი, რომლებსაც აი მოყოლებული დღეიდან ხვალ და ზეგ, შემოსვლის თარიღზე და მათი კონტაქტების თარიღზეც არის დამოკიდებული მოგეხსენებათ, დაეწყებათ უკვე რეტესტირების რეჟიმში გადავიყვანთ ამ პაციენტებს და თუ ორჯერ 24 საათის განმავლობაში ნეგატიური პასუხი გვექნება ამ ტესტირების, ეს პაციენტები ჩაეთვლებიან გამოჯამრთელებულებად და გაუშვებთ მათ ბინაზე უკვე. ბატონო ლევან, როგორც ამბობენ, მომდევნო 2-3 კვირის განმავლობაში საქართველოში ვირუსის გავრცელების ყველაზე მაღალ მაჩვენებელს უნდა ველოდოთ. რამდენად მზად არის რესპუბლიკური საავადმყოფო ამისთვის, როგორც სამედიცინო პერსონალის, ასევე ტექნიკური თვალსაზრისით? კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ ამისათვის რესპუბლიკური საავადმყოფო არაერთხელ გაგვიცხადებია ჩვენ ამის შესახებ მზად არის ნებისმიერი გამოწვევისათვის, რაც არ უნდა დიდ სირთულესთან იყოს ეს დაკავშირებული. ჩვენ შეგვიძლია 50 პაციენტი ერთდროულად უზრუნველყოთ სასუნთქი აპარატით. გარდა ამისა, გვაქვს საშუალება, რომ უმკურნალოთ ასევე საშუალო სიმძიმის ფორმებს, ამისათვის სრული აღჭურვილობა გვაქვს და რაც თავარია, სრულად აღჭურვილი გვყავს სამედიცინო პერსონალი. ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დავიცვათ ისინი, უტარდებათ მათ პერიოდულად ტესტირებაც კი და გუშინად ჩატარდა მედპერსონალის ტესტირება რეანიმაციური განყოფილების და ყველგან ნეგატიური პასუხი მივიღეთ, ასე რომ მაქსიმალურად ვცდილობთ დავიცვათ ყველა ის წესი და კანონი, რომელიც მიღებულია უკვე მთელ მსოფლიოში კორონავირუსთან ბრძოლის, ასე ვთქვათ, წინახაზზე მყოფი ადამიანებისათვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან, ჩვენს კითხვებს რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორი ლევან გოფოძე პასუხობდა. კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების ნაწილი აკადემიკოს ვახტანგ ბოჭორიშვილის კლინიკის ბოქსირებულ განყოფილებაში მკურნალობს. რამდენი ადამიანია კლინიკაში ამ დროისთვის მოთავსებული კორონავირუსის დადასტურებული დიაგნოზით და როგორ მიდის მათი გამოჯამრთელების პროცესი. დეტალებით ბოჭორიშვილის კლინიკის ექიმი ინფექციონისტი, მოზრდილთა ინფექციური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ლია გოლიაძე გვიერთდება ეთერში. მოგესალმებით ხალბატონო ლია. დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ხალბატონო ლია, რამდენად მაღალია მომართვიანობა თქვენს კლინიკაში და რამდენი ადამიანი მკურნალობს თქვენთან ამ ეტაპზე კორონავირუსის დადასტურებული დიაგნოზით?
დადასტურებული დიაგნოზით დღეს ჩვენ გვყავს 26 პაციენტი, თუმცა 30-ზე მეტი პაციენტი, 32 პაციენტი გვყავს კვლევაში, ჯერჯერობით რომელთანაც პასუხები არ აქვს. ამ 26 პაციენტიდან ჩვენ გვყავს ბავშვების, მათ შორის უმრავლესობა არის მოზრდილი. ერთთან დღეს მოგვივიდა, რომ არის მეორე PCR ტესტი უარყოფითი და სავარაუდოდ ამ ბატონს დღეს ჩვენ გავწერთ. ძირითადად გვიწევს ოჯახური შემთხვევები. და როგორია თქვენი პაციენტების ამჟამინდელი მდგომარეობა და როგორ მიმდინარეობს მათი გამოჯამრთელების პროცესი და ყველაზე დაბალი ზღვარი ასაკის რა არის თქვენთან? ყველაზე დაბალი ასაკი ჩვენთან იყო წლინახევრის ბავშვი, ყოლია 2 წლისაც, 5 წლისაც, 7 წლისაც, 10 წლის. ყველაზე მძიმე პაციენტი არის ამჟამად ერთი მამაკაცი, რომელიც აგრძელებს მკურნალობას რეანიმაციულ განყოფილებაში, დანარჩენი ჩვეულებრივ ინფექციურ განყოფილებაში აგრძელებენ მკურნალობას. ქალბატონელია, თქვენი დაკვირვებით საშუალოდ რა დროს სჭირდებათ პაციენტებს COVID ვირუსისგან საბოლოოდ გამოსაჯამრთელებლად და მკურნალობის მიმდინარეობისას დაახლოებით რა პერიოდია ყველაზე მძიმე და საყურადღებო? ყველაზე მძიმე და საყურადღებო არის დაავადების მეორე კვირა, რასაც ჩვენ აქ უბრალოდ ჩვენთან გამოვლინიდან მეორე კვირა, როცა უკვე ვითარდება ორმხრივი პნევმონიის სურათი. თუმცა ის მამაკაცი, რომელიც ჩვენ გვყავს ახლა რეანიმაციულ განყოფილებაში, ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც არ არის დატვირთული არანაირი კომორბიდული დაავადებით და აქ მხოლოდ სუნთქვის გაძნელების 3 დღის ისტორია, არანაირი ცხელება და არანაირი სხვა ჩივილი ამ ადამიანს არ ჰქონია, არის ყველაზე მძიმე ჩვენს კლინიკაში. მოგესალმებით. თუ ერთი კითხვა კიდევ შეიძლება ბანალურად ჟღერდეს, მაგრამ სავარაუდოდ ქონიათ კლინიკაში ისეთი შემთხვევები, როცა პაციენტი იოლი ფორმით მინიმალური გართულებით გადაიტანეს ვირუსი და თუ შეგიძლიათ გითხრათ პროცენტულად რამდენად თქვენს შემთხვევაში, თქვენი კლინიკის შემთხვევაში რამდენ პროცენტულად იოლი ფორმებით იყვნენ პაციენტები და რამდენად დიახ, იოლი ფორმებით ყველაზე მეტად არიან ბავშვები, ავად. პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე მათგანთან იყო ორმხრივი პნევმონია, ბავშვები მაინც გაცილებით უფრო იოლად იტანენ ამ დაავადებას, ვიდრე მოზრდილები. და თუ ყოფილა ასეთი შემთხვევა, რომ იოლი ფორმა მერე გართულებულა, აი რამდენად ხშირად არის ასეთი? სამწუხაროდ, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, ჩვენ ძალიან ბევრი პაციენტი არ გაგვიტარებია, 40-მდე პაციენტი ყავს მხოლოდ გატარებული. ადამიანი, რომელიც გონია, რომ არის იოლი ფორმით, შეიძლება 2-3 დღეში ისე დამძიმდეს, რომ ამას წინასწარ ვერ განსაზღვრავ ეს იოლი ფორმაა თუ მძიმე ფორმა. რო გონია, რომ ადამიანთან ისეთი არაფერი იყოს, გადაიღებ რენტგენს, გააკეთებ კომპიუტერულ ტომოგრაფიას და ვნახულობთ, რომ პრაქტიკულად ორმხრივი საკმაოდ ვრცელი პნევმონია არის. თუმცა ისეთი განსაკუთრებული ჩივილები ადამიანს არაფერი არ აქვს. ამის დასტური არის თუნდაც ის ჩვენი რეანიმაციულ პალატაში მყოფი პაციენტის მდგომარეობა, რომელიც აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელი ჯამრთელი მამაკაცია და რომელსაც აქვს მხოლოდ 3 დღის სუნთქვის გაძნელების ეპიზოდი და ფაქტიურად შემოსვლისთანავე იყო სარეანიმაციო. კი ბატონო, და რამდენად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს კორონავირუსის? კი ბატონო, და რამდენად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს კორონავირუსის დროულ დიაგნოსტირებას იმისთვის, რომ გართულებები იგივე პნევმონია თავიდან ავიცილოთ. აი არის ეს კავშირი სწრაფად დაწყებულ მკურნალობასთან? ვიცით რა, სავარაუდოდ ალბათ არის, იმიტომ რომ ის პაციენტები, რომლებიც ჩვენ გამოვლენილი გვაქვს, აი ოჯახური შემთხვევები, როდესაც ოჯახის ერთი წევრი იყო ავად და მე იქნა გამოკვლეული იმისი, ასე ვთქვათ, კონტაქტები და იმისი ოჯახის წევრები და რომლებთაც პრაქტიკულად ჩივილი არ ჰქონდათ, მოხდა იმათი ადრეული გამოვლინება და პრაქტიკულად ორმხრივ პნევმონიამდე, ან მძიმე პნევმონიამდე, მძიმე მიმდინარეობის პნევმონიამდე იმათი საქმე არ მისვლა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ლია საინტერესო საუბრისთვის.
მადლობა თქვენ. კარგად, დიდი მადლობა. ცნობილია, რომ შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტები, როგორც COVID-19-ით ინფიცირების, ისე დაავადების მძიმედ მიმდინარეობის მაღალი რისკის ქვეშ დგანან. რა არის ამის მიზეზი და როგორ უნდა მოიქცნენ პაციენტები დაავადების განვითარების შემთხვევაში? ამ დეტალებით ეთერში ენდოკრინოლოგი ქეთი ასათიანი გვერდდება. ქეთი, მოგესალმებით. კარგად გესმით ჩვენი? კარგად მესმის თქვენი ხმადია. ძალიან კარგი. პირველი კითხვა ასეთი გვაქვს, რატომ მიიჩნევიან შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტები კორონავირუსით დაინფიცირების მაღალი რისკ-ჯგუფად? იცით, ასაკოვანი ან ქრონიკული დაავადებების მქონე პირები, როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი, გულსიზარდთა სისტემის პათოლოგია, სიმსუქნე თუ ბრონქული ასთმა, იცით, ამ პირებში არის ისინი უფრო გაცილებით გზნობიარე არიან სხვადასხვა ვირუსული ინფექციების მიმართ, მათ შორის, რა თქმა უნდა, კორონავირუსის მიმართაც და მათში გაზრდილია ისეთი მეორადი გართულების განვითარების ალბათობა, როგორიც გახლავთ ბაქტერიული პნევმონია. თებერვალში გამოქვეყნდა ჩინეთის დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ ესეთი ერთგვარი მიმოხილვითი სტატია, რომელიც 44,000-ზე მეტ COVID ინფიცირებულ პირთა მონაცემებს მოიცავდა და სწორედ იქ იყო ხაზგასმით აღნიშნული, რომ შედარებით უფრო მძიმედ ეს დაავადება მიმდინარეობდა თანმხლები ქრონიკული დაავადების მქონე პირებში. პირველ რიგში, პირველ ადგილზე ამ პაციენტთა კოჰორტაში გახლდათ გულსიზარდთა სისტემის დაავადება, ხოლო მეორე ადგილს იკავებდა შაქრიანი ხლახანს. 23 აპრილს გამოქვეყნდა ნიუ-იორკის ერთ-ერთი არა, ალბათ რამოდენიმე სტაციონარის მონაცემი, სადაც 5700 პაციენტი იმყოფებოდა დაკვირვების ქვეშ. სტაციონარში ისინი მოათავსეს 1 მარტიდან 4 აპრილამდე და იქაც შეფასდა მათი თანმხლები ქრონიკული დაავადებების მდგომარეობა და ასე განსაჯეთ, აქ პირველ ადგილს უკაცრავად ქეთი პატარა ტექნიკური მხარვეზი გვაქვს, გავასწორებთ ახლა სულ რამოდენიმე წამში. თუმცა მანამდე შეგვიძლია ალბათ ისევ რეკომენდაციები გავცეთ და ჩვენს მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია იმ სიმპტომების შესახებ, რომელიც კორონავირუსს ახასიათებს. ხშირად ერევათ ხოლმე კორონავირუსის სიმპტომები გაციებასთან დაკავშირებით, ოთარ დაგვეხმარები ამ შემთხვევაში. კი ბატონო, შევეცდები რომ დაგეხმაროთ, ძალიან გავს ერთმანეთს უბრალო გაციება, კორონავირუსი და სხვა ვირუსული ინფექციები. მოდით კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ კორონავირუსის სიმპტომები, რომლებიც უკვე კარგად ვიცით, მაგრამ გამეორება ზედმეტი არასდროს არის თანაც ჩვენი ინფოგრაფიკის დახმარებით უფრო მარტივად შეძლებთ გრიპის, გაციების და კორონავირუსის ერთმანეთისგან განსხვავებას. აი გამოჩნდა ჩვენი ინფოგრაფიკა და ხედავთ სამ სხვადასხვა ზომის წრეს. პატარა ნიშნავს იშვიათად დამახასიათებელს, დიდი ხშირს, ხოლო საშუალოდ დამახასიათებელს. ჩვენ ვხედავთ აქ წერია კორონავირუსი, გაციება და გრიპი. მარცხნივ კი ჩამოთვლილი გვაქვს სიმპტომები. პირველი სიმპტომი არის სიცხე, რომელიც ხშირია კორონავირუსის და გრიპის დროს, ხოლო იშვიათია გაციების დროს. შემდეგ არის დაღლილობა, რომელიც ამ წრეების მიხედვით ხშირია გრიპის დროს, საშუალოდ დამახასიათებელია გაციებისა და კორონავირუსის დროს, ყველა ხშირია კორონავირუსის დროს, გაციების დროს იშვიათი, ხოლო გრიპის დროს საშუალოდ დამახასიათებელი. ვხედავთ ასევე, რომ ცემინება კორონავირუსს და გრიპს საერთოდ არ ახასიათებს, სამაგიეროდ ხშირია გაციების დროს. ტკივილების სხეულში ხშირია გაციებისა და გრიპის დროს, ხოლო კორონავირუსის დროს საშუალოდ დამახასიათებელია. ასევე ვხედავთ, რომ გაჭედილი ცხვირიდან გამონადენი და დიარეა კორონავირუსს იშვიათად ახასიათებს, ხოლო ყელის ტკივილი, თავის ტკივილი და სუნთქვის უკმარისობა საშუალოდ. ოთარ, ახალი სიმპტომი არ გამოკვეთილა ხო არაფერი აი ბოლო პერიოდში? ჯერჯერობით როგორც ინფექციონისტები გვეუბნებიან, ახალი სიმპტომი გარდა იმისა და უშუალოდ რაც შეიძლება გამოიწვიოს თანხლებმა დაავადებამ, სუფთა COVID-19-ის ახალი სიმპტომი ჯერჯერობით არ გვაქვს. კი ბატონო, დიდი მადლობა და ქეთი ასათიანი დაგვიბრუნდა უკვე ხაზზეა. გა ბატონო ქეთი, გესმით ჩვენი? მესმის რა თუ შეიძლება რომ გავცეთ პასუხი, რა რეკომენდაციები გაქვთ აი შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტებისთვის, როგორც ვირუსის თავიდან აცილების თვალსაზრისით, ისე დაინფიცირების შემთხვევაში მისი მსუბუქი ფორმით გადატანისთვის. დიახ, იცით, ალბათ უპირველეს ყოვლისა იმისათვის, რომ არ დასნებობდნენ, უნდა დარჩნენ შინ. დაიბანონ ძალიან ხშირად ხელები, მოხდეს იმ ზედაპირების და საგნების ხშირი დეზინფექცია, რასთანაც აქვს ყოველდღიური შეხება. სავალდებულოა, რომ მოხდეს სისხლში გლუკოზის, ანუ შაქრის განსაზღვრა გაცილებით უფრო ხშირად, ანუ სასურველია მყარი გლიკემიური კონტროლის ქონა. აქ მე ვგულისხმობ იმას უფრო მეტად ხშირად შაქრის გაზომვას, ვიდრე ჩვეულებრივ სხვა დღეებში ხდება ხოლმე. რა თქმა უნდა, სწორყვებას ალტერნატივა არც თვითიზოლაციისა და არც კარანტინის პირობებში არ აქვს და სწორი
იყვება უპირველეს ყოვლისა, ასევე არ დაგვავიწყდეს წყლის მიღება, ყურადღება უნდა მივაქციოთ ძილის სრულფასოვნებას და ხარისხს და გქონდეს მუდმივი კონტაქტი მკურნალ ექიმთან. დიდი მადლობა. და როგორ უნდა მოიქცეს შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტი ინფიცირების შემთხვევაში, ქალბატონო კეთი? იცით, ალბათ ყოველივე ზემოთქმულს დავამატებდი იმას, რომ რა თქმა უნდა იყოს მუდმივ კავშირში მკურნალ ექიმთან, ენდოკრინოლოგთან და ინფექციონისტთან. გადაწყვეტილება უნდა მიიღოს მედიკოსმა, რა თქმა უნდა, მისი მდგომარეობის სიმძიმის და მიხედვით იმ სიმძიმის გათვალისწინებით უნდა განაგრძოს მან მკურნალობა სახლის პირობებში თუ უნდა მოხდეს მის სტაციონარში გადაყვანა. სასურველია, რომ საჭირო მედიკამენტების, ისევე როგორც გლუკომეტრის და იმ ეგრეთ წოდებული ტესტ ჭირების მარაგი იყოს აუცილებლად თავიდანვე შეძენილი და შექმნილი, რათა მინიმალურად მოხდეს ინფიცირებული პირის გარეთ გასვლა და მე ვფიქრობ, რომ დანარჩენი უკვე სიტუაციიდან გამომდინარე ინდივიდუალურად უნდა მიიღოს მედიკოსმა გადაწყვეტილება. კეთი, შაქრიანი დიაბეტის მქონე პაციენტებში თუ იკვეთება რაიმე სპეციფიკური სიმპტომი კორონავირუსით დაინფიცირების შემთხვევაში? იცით, ალბათ გამიჭირდება რაიმე სპეციფიკური სიმპტომის გამოკვეთა, რატომ? იმიტომ რომ თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ შაქრიანი დიაბეტი ისეთი დაავადებაა, რომლის დროსაც ბევრი სხვა თანმხლები პროცესი ხშირად ასიმპტომურად, ანუ სიმპტომის გარეშე მიმდინარეობს. აქედან გამომდინარე, შეიძლება აბსოლუტურად განვითარდეს ისე, რომ ფაქტობრივად ვერც კი მივხვდეთ, რომ საქმე გვაქვს ამ ინფექციასთან. ამიტომ ვფიქრობ, რომ ესეც საკმაოდ ინდივიდუალურია. კეთი, როგორც აღნიშნეთ, რა თქმა უნდა, დაბალანსირებული იკვება ძალიან მნიშვნელოვანია კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევაში პირობებში. მით უფრო ეხლა გაზაფხულია, რაც ორგანიზმის გაჯანსაღებას და ვიტამინებით გამდიდრებულ საკვებს მოითხოვს. კიდევ რაიმე სხვა არ დაამატებდით, იმიტომ რომ კვებასთან ერთად, რა თქმა უნდა, თვითიზოლაცია, რით შეიძლება კიდევ აი ესეთი მაღალი რისკის მქონე პაციენტებმა თავის გაურთხლენ, გარდა იმისა, რაც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ხელის დაბანა და ამ შემდეგ, რაიმე ხო არ გამოგვჭირ ჩვენ როგორც ექიმებმა, უბრალოდ გმინდა რომ რაღაც კიდევ დამატებით ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენ პაციენტებს. კი ბატონო, დამატებითი ინფორმაცია სრულად გეთანხმებით, რომ არაფრით არ შეიძლება კვების რეგულარული ესეთი სწორი ჯანსაღი პრინციპის ყოფა, შეძლების დაგვარად უნდა დავიტვირთოთ სითხით, აუცილებელი არის გლუკოზის შედარებით უფრო ხშირი კონტროლი და მონიტორინგი. სახლის პირობებში შესაძლებელია ფიზიკური აქტივობა და უნდა შევინარჩუნოთ ეს, რადგან კუნთების ზომიერი წვრთნა ვარჯიში მნიშვნელოვნად აუმჯობესებს იგივე იმუნური სისტემის მდგომარეობას. ასევე, რა თქმა უნდა, როცა საუბარია დიაბეტით დაავადებულ პირზე, მნიშვნელობა აქვს თვითონ დაავადების ხანგრძლივობას, რომ მინიმუმამდე უნდა იყოს დაყვანილი სითხში მაღალი და დაბალი შაქრის მაჩვენებლების ცვალებადობა და მერყეობა იმისთვის, რომ ყველა ის გართულება, რაც შესაძლოა თანსდებდეს შაქრიან დიაბეტს იყოს მინიმუმამდე დაყვანილი, იმიტომ რომ თქვენ რა თქმა უნდა კარგად მოგეხსენებათ, რომ სწორედ ეს შაქრის ციფრების მერყეობა ქმნის ძალიან სერიოზულ პრობლემას იგივე ამ დაავადების მართვის თვალსაზრისით. იცით, რაც შეეხება გაზაფხულის პერიოდს, მე ვფიქრობ, რომ როცა ვსაუბრობთ დამატებით რაიმე ან პოლივიტამინის, ან გნებავთ იგივე კონკრეტულად ბეჯგუფის ვიტამინის, ან თუნდაც D ვიტამინის მიღებაზე, ვფიქრობ, რომ მაინც ჯობს კოორდინირებულად მედიკოსთან შეთანხმებით მოხდეს გნებავთ დოზის განსაზღვრა, გნებავთ მკურნალობის ხანგრძლივობის განსაზღვრა, საერთოდ გჭირდება თუ არ გჭირდება დამატებით მედიკამენტის მიღება, არ მივიღოთ თვითნებური გადაწყვეტილება და მკურნალ ექიმთან შეთანხმებით მივიღოთ ეს გადაწყვეტილება. კეთი და ბოლოს ცოტა გადავუხვე დიაბეტს, იცით რა მინდა კითხოთ, არსებობს მართლა ისეთი პროდუქტები, რომლითაც შეგვიძლია ჩვენ სახლის პირობებში ავიმაღლოთ იმუნიტეტი. ანუ აი არსებობს, აი ნიორი მაგალითად ამბობენ. იცით, ჩვენ რომ რეკომენდაცია მივცეთ ჩვენს პაციენტებს, რომ ნივრით მოხდეს ამისი პრევენცია, ვფიქრობ ეს გამართლებული არ იქნება. ნიორი არის ის საოცარი ესეთი სპეციფიკური მახასიათებელი, რომელიც თითოეული დიასახლისის გემრიელ კერჩი რაღაც განსაზღვრული დოზირებით არის. მე ვფიქრობ, რომ ზოგადად იმუნური სისტემის გამართული მუშაობა, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია სწორი კვების რეჟიმზე და პრინციპზე. იცით, აქ ალბათ ჯობს, რომ ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რომ ძალიან ხშირად ამ პირობებში, თვითიზოლაციის, კარანტინის პირობებში აბსოლუტურად უგულებელ ყოფილია კვების რეჟიმული ხასიათი. აი მოდით უპირველეს ყოვლისა შევიმუშავოთ, დავიბრუნოთ ის კვების რეჟიმი, ცოტა ხშირად საკვების მიღება,
ლოკალურად ვეცადოთ რომ სეზონური პროდუქტი გამოვიყენოთ, იმისთვის რომ აღიმაღლოთ ჩვენი იმუნური სისტემა, როგორც უკვე მოგახსენეთ, არ დაგავიწყდეთ წყლის მიღება და ძილის ხანგრძლივობა და სრულფასოვნება და მე რასაც დავამატებდი, ალბათ არის ის რომ უნდა გვახსოვდეს რომ ნებისმიერი დაავადების გამკლავება სჭირდება შემართება, აი ეს განწყობა და მებრძოლი სული და არ დავკარგოთ ოპტიმიზმი, მე კი ჩემის მხრივ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა. კეთი და წყალზე ისაუბრეთ ბევრი და ცხელი წყალი არ არის აუცილებელი. არა, რა თქმა უნდა, არა. ხოლო ჩხაპი. წყლის მიღების ისეთი ინდივიდუალური დოზირებული რეჟიმი. კი ბატონო, დიდი მადლობა კეთი საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა. ესე იგი, შესანიშნავი რეკომენდაციები მივიღეთ, ცივი წყალი დავლიოთ, ცხელი წყლით კი ჩხაპი მივიღოთ. ბახვა რა შეეხება ნიორს მეც მჯერა. კი. მიუხედავად იმისა, რომ ექიმები ამბობენ, რომ ერთ-ერთი სარი, მე მაინც მჯერა, რომ ნიორი გადაგვარჩა. ყლაპავ მთელ-მთელს. მე მაშინ როგორც ექიმი მეც გეტყვით, რომ მეც ძალიან დიდ პატივს ვცემ ნიორს და მეც მჯერა. კახა დაგიმალო. იბიტოთ, გაქვს ასეთი მაგარი იმუნიტეტი? ფან-კლუბი გქონია ნიორის, ესე იგი. კაი, შემდეგ შაბათს მოდი შევთანხმდეთ, რომ ყველას მოგვაქვს თითო-თითო კვირი. კი ბატონო. კარგი. კი ბატონო, მაშინ როცა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების საფრთხის გამო საგანგებო მდგომარეობა გამოცხადებული, შვედეთის სრულად განსხვავებულ მიმართულებას ირჩევს. ქვეყანაში ამ დრომდე არ დაკეტილა კაფე-ბარები, საბავშვო ბაღები და სკოლები მე-9 კლასის ჩათვლით. მიუხედავად იმისა, რომ შვედეთის ეს მიდგომა ბევრისთვის წარმოუდგენლად ჟღერს, ქვეყანა ამ ეტაპზე არჩეული კურსის შეცვლას არ აპირებს და თუ რატომ ამას სოფო გოზალიშვილის სიუჟეტიდან გავიგებთ. კავშირის ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც კორონავირუსთან ბრძოლის განსხვავებული სტრატეგია აირჩია, შვედეთია. COVID-19-ით დაინფიცირების პირველი შემთხვევა აქ 31 იანვარს დაფიქსირდა. დღესდღეობით გვყავს 16775 ინფიცირებული, თუმცა ეს რიცხვი არ შეესაბამება ინფიცირებულთა რეალურ რაოდენობას, რადგან როგორც კი ქვეყანაში მესამეული გადაცემა დაფიქსირდა, შეწყდა მასობრივი ტესტირება და დღესდღეობით მხოლოდ რისკის ჯგუფებზე, მძიმე შემთხვევებზე, ანუ იმ პაციენტებზე, რომლებიც საავადმყოფოში ან რეანიმაციულ განყოფილებებში თავსდებიან, სამედიცინო პერსონალზე, მოხუცებულთა სახლის პერსონალზე და პაციენტებზე, შინმოვლის სამსახურის თანამშრომლებზე ხდება ტესტირება. რაც შეეხება მართვით სუნთქვაზე მყოფ პაციენტთა რაოდენობას, დღესდღეობით ეს რიცხვი 1217-ს შეადგენს და გარდაცვლილთა რიცხვი 2017-მდე გაიზარდა. მაშინ როცა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ვირუსის გავრცელების საფრთხის გამო მკაცრი შეზღუდვები დაწესდა, შვედეთმა შედარებით ლიბერალური მიდგომა არჩია. ქვეყანაში ამ დრომდე არ დაკეტილა ბაღები, სკოლები და რესტორნები. ხალხი ჩვეულ რეჟიმში გადაადგილდება საზოგადოებრივი ტრანსპორტით. დაშვებულია 50-მდე ადამიანის თავშეყრაც. ამ ყველაფრის მიზეზს კი ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგი ანდერს ტეგნელი ერთი წინადადებით განმარტავს. ჩემი აზრით, ყველა ქვეყნის ეპიდემიოლოგი უნდა შეთანხმდეს, რომ ერთადერთი გამოსავალი ამ ვითარებაში არის კოლექტიური იმუნიტეტის გამომუშავება. ანდერს ტეგნელის ამ სტრატეგიას არ ეთანხმება საზოგადოების გარკვეული ნაწილი. 2000-ზე მეტმა შვედმა ექიმმა, პროფესორმა და მკვლევარმა ხელი მოაწერა პეტიციას, რომელშიც ისინი მთავრობას არსებული წესების გამკაცრებას თხოვენ. ნაწილობრივ დაგეთანხმებით, რომ შვედეთს არ მიუღია მკაცრი პრევენციული ღონისძიებები, თუმცა ძალიან ბევრი პრევენციული ღონისძიება გატარდა. ყველა ეს ღონისძიება იყო მიზანმიმართული, დინჯი, რაც შვედეთისთვის ძალიან დამახასიათებელია, დემოკრატიული, იყო არა შეზღუდვების და აკრძალვების ენა, უბრალოდ იყო ინდივიდუალური პასუხისმგებლობის დაკისრება ყველა პიროვნებაზე. საინტერესო ფაქტია ის, რომ დაახლოებით 30% შვედეთის ჯანდაცვის სისტემის არის
ისეთი ოჯახები, რომლებსაც მცირეწლოვანი შვილები ყავთ და ბაღების და სკოლების დახურვის შემთხვევაში მათ სახლში დარჩენა მოუწევთ, რაც რა თქმა უნდა პრობლემა იქნება შეერთის ჯანდაცვის სისტემისთვის განსაკუთრებით იმ შემთხვევაში თუ კი კრიზისული მდგომარეობა შეიქმნა ქვეყანაში. როგორც შვედეთში მცხოვრები ქართველები ამბობენ, ინდივიდუალური პასუხისმგებლობა საზოგადოების უმეტესობას კარგად აქვს გათავისებული და სწორედ ეს ეხმარება მთავრობას არ მიიღოს მკაცრი ზომები და შემოიფარგლოს მხოლოდ რეკომენდაციებით. წინა კვირა იყო აღდგომის კვირა და აღდგომის კვირასაც თავისებური ასე ვთქვათ წესები აქვს, რომ სტოკჰოლმის მოსახლეობაც ძირითადად გადის ქალაქგარეთ და ან ასე ვთქვათ ზამთრის კურორტებზე შვედეთის ჩრდილოეთით მიდის. ორშაბათს გამოქვეყნდა თელიას მიერ სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც 93%-ით იყო შემცირებული წინა წელთან განსხვავებით მოსახლეობის სტოკჰოლმის, ასე ვთქვათ, მოსახლეობის ქალაქიდან გადინება. ეს ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს. პირველ რიგში კი იმაზე, რომ შვედეთის მოსახლეობა არის ძალიან მაღალი პასუხისმგებლობის მქონე. მაგალითად, აღდგომის დღესასწაული მრევლის გარეშე, ფაქტიურად მრევლის გარეშე ჩატარდა შვედეთის ეკლესიაში. მიუხედავად იმისა, რომ 50-მდე ადამიანის შეკრება ჯერ კიდევ დასაშვები არის, შვედეთის ეკლესიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს აღდგომო მესა ჩატარებული იყო მრევლის გარეშე, მხოლოდ სასულიერო პირების დასწრებით. სამწუხაროდ შვედეთში განსხვავებით სხვა მისი ასე ვთქვათ მეზობელი ქვეყნებისგან მოხდა ვირუსის გავრცელება მოხუცთა სახლებში. დაინფიცირებულთა და ეს გარდაცვალთა რიცხვები, რაც გითხარით, იმის ნახევარით მოდის სწორედ მოხუცებზე. დაინფიცირებულთა რიცხვი ბუნებრივია შვედეთშიც იზრდება, თუმცა როგორც ქართველი ექიმი მაგდანა სიმონია გვეუბნება, ქვეყნის ჯანდაცვის სისტემა ამ გამოწვევას ჯერჯერობით წარმატებით უმკლავდება. შევქმენით მცირე ინფიცირებული პაციენტების მიღების პუნქტები, სადაც ჩვენ სპეციალური აღჭურვილობებით შევხვდებით მათ და გავუწევთ მომსახურებას და გადავწყვეტ, რომელები გავაგზავნოთ საავადმყოფოში. ჯერჯერობით ჩვენთან სიტუაცია სრულად კონტროლირებადია და იმედია სხვების შეცდომებს და ასევე გამოცდილებებს გავიზიარებთ. გეთანხმებით შვედეთში COVID-19-ით ინფიცირებულთა და ასევე სამწუხაროდ გარდაცვლილთა რაოდენობა შედარებით უფრო მაღალია, ვიდრე ჩვენს მეზობელ სკანდინავიურ ქვეყნებში. არსებობს ამ თემით სპეკულირება, რომ შედარებით ლიბერალურმა შეზღუდვებმა განაპირობა ეს ყოველივე, თუმცა მოდით ვთქვათ, რომ ეს მხოლოდ სპეკულაცია არის, ჯერ არავინ არაფერი არ იცის. ასევე შვედეთი უდავოდ პანდემიის სულ სხვა ფაზაში იმყოფება, ვიდრე ჩვენი მეზობელი ქვეყნები. ჩვენ აქ დარწმუნებულები ვართ, რომ ეს ღონისძიებები, რომელიც შვედეთში არის მიღებული, საკმაოდ სწორი იყო და შეესაბამებოდა მხოლოდ, რა თქმა უნდა, შვედეთის რეალობას, მისი გეოგრაფიული, დემოგრაფიული თუ სხვადასხვა თავისებურებებით და რა თქმა უნდა, იგივეს გადატანა სხვა ქვეყნებზე შეიძლება წარუმატებელიც კი გამოდგეს. საბოლოო პასუხი, რა თქმა უნდა, პანდემიის ბოლოს გვეცოდინება. რამდენად ეფექტური აღმოჩნდება შვედეთისთვის დინების საწინააღმდეგო მიმართულებით ცურვა, ამას პანდემიის ბოლოს გავიგებთ. თუმცა იქამდე სიტუაციის გამწვავების შემთხვევაში ქვეყნის ხელისუფლება მკაცრი პრევენციული ზომების მიღებას არ გამორიცხავს. მადლობა სოფოკრატალიშვილს საინტერესო სიუჟეტისთვის. არაერთგვაროვანი მიდგომები აქვთ შვედეთში და რაღაც ბევრი ხუმრობების არსებობს სოციალურ ქსელში, რომ ისედაც იცავდნენ დისტანციას და მათთვის ეს უშუალო მდგომარეობა არ არის და რაღაცნაირად გადაწყვიტეს, რომ ამ მიდგომით იცხოვრონ და მე იმედი მაქვს, რომ
შვედი მოსახლეობა ამ ყველაფერს თავს გაართმევს. ჩვენთან სხვა ვითარება, სხვა ქვეყნებში სხვა ვითარება, შენ რა სიტყვით არის? გეთანხმები რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ ხო არ ვიცით, ყოველთვის ამას ვამბობ ხოლმე, კახა, როდესაც მეკითხებიან, რომ აი რა მოხდება, როგორ მოხდება, ჩვენ დღეს არ ვიცით. ანუ მე ვთვლი, რომ შეჯამება ამის ყველაფრის მოხდება სადღაც სექტემბერში, ოქტომბერში, ნოემბერში, ხო, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, რომ ყველაფერი სწორად კეთდებოდა, შეიძლება ვთქვათ, რომ უფრო მკაცრები უნდა ყოფილიყავით, შეიძლება ვთქვათ, რომ ძალიან მკაცრები ვიყავით, ანუ ამაზე ჯერ საუბარი მიმაჩნია, რომ ძალიან ნაადრევია. ხო და მათ თავიანთი კურსი აერჩიეს. კი, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობას უსურვებთ შვედეთს, სრულიად სკანდინავიას, ჩვენი კურსი გვაქვს. ფეხბურთის მატჩები უნდა აღდგეს, როგორც უნდა აღდგეს შვედეთის ჩემპიონატიო, ხო და მე ძალიან მიხარია ეს, კი ბატონო. ილოცა. მოკლედ დაუბრუნდეთ ჩვენს ეთერს. გაზაფხული კორონავირუსის წლევანდელი საფრთხის გარდა დისკომფორტის მიზეზია უამრავი ადამიანისთვის, რომელსაც სეზონური ალერგია აწუხებთ. გარდა იმისა, იმუნიტეტის მდგომარეობა უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობს ამა თუ იმ დაავადებასთან გამკლავებაში. იმის გასარკვევად, რა კავშირშია ეს ყველაფერი ერთმანეთთან, ექიმი, იმუნოლოგი, ალერგოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი გიორგი კამკამიძე გვერდება ეთერში. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, გესმით ჩვენი? ბატონო გიორგი, გესმით ჩვენი? მე არ მესმის, ბატონო ხმა სამწუხაროდ. ჩვენ არ გვესმის ხმა, რა თქმა უნდა, ტექნიკური ხარვეზი გამოსწორდება, თუმცა მანამდე მითები და რეალობა კორონავირუსის გარშემო, ძალიან ბევრი შეკითხვაა და შევეცდებით, რომ სწორი პასუხი მოგაწოდოთ. მაგალითად, ერთ-ერთი შეკითხვა, რომელიც ძალიან ხშირად ისმის არის, მართალია თუ არა, რომ ანტიბიოტიკები ქმედითია ახალი კორონავირუსის პრევენციისა და მკურნალობისთვის. პასუხი ასეთია, არა, რადგან ანტიბიოტიკები მხოლოდ ბაქტერიას ებრძვის და ვირუსზე არ მოქმედებს, შესაბამისად, ახალი კორონავირუსის მკურნალობისას ანტიბიოტიკი არ გამოიყენება. საკო. დიახ. მართალია რომ სხეულზე სპირტის ან ქლორის შესხურებამ შესაძლოა ახალი კორონავირუსის განადგურება გამოიწვიოს? არა. დაგიხსნი რატომ? რადგან სხეულზე სპირტის ან ქლორის შესხურება ვერ გაანადგურებს ვირუსს, რომელიც უკვე სხეულში შევიდა. და ზოგადად ერთი რაც დანამდვილებით შეგვიძლია ვუთხრათ ალბათ ჩვენს მაყურებლებს არის ის, რომ არავითარ შემთხვევაში თვით მკურნალობა არ არის რეკომენდირებული კი არა და აკრძალულია. საერთოდ ყოველთვის ყველა დაავადების დროს. აუცილებლად უნდა გკითხოთ რჩევა ექიმებს, პროფესიონალებს. ბატონო, მე მგონი ბატონი გიორგი ხაზზე ყავს. ბატონი გიორგი, გესმით ჩვენი? მოგესალმებით. გესმით. დიახ, ეხლა გვესმის. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მოდით დავიწყოთ სეზონური ალერგიებით, რომლებიც გაზაფხულზე ასეთი აქტუალური ხდება. თუ არის ისეთი სიმპტომები, რომლებთანაც წელს განსაკუთრებული სიფრთხილე გვმართებს იმის გამო, რომ ეს გამოვლენები კორონავირუსის სიმპტომებში არ აგვერიოს. მოგახსენებთ, რომ ალერგიულ განსაკუთრებით რესპირატორულ ალერგიებს ახასიათებს ძალიან ბევრი ისეთი სიმპტომი, რომლებიც შეიძლება აგვერიოს ინფექციურ დაავადებებთან, პირველ რიგში ზემოსასვლელი გზების ვირუსული ინფექციებთან და მათ შორის არის ზუსტად კორონავირუსი, ამ ახალი კორონავირუსის ჩათვლით. ესენია მაგალითად იგივე სურდო, ხველა, მათ შორის აი მშრალი ხველა არის დამახასიათებელი ალერგიისთვისაც. ასევე ყნოსვის დაქვეითება, გემოს დაქვეითება შედარებით იშვიათ შემთხვევაში ხდება. კონjunktивიტი, ანუ თვალის ანთება ხშირად არის ხოლმე ცრემლდენა ალერგიული დაავადებების დროს და ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს მცირედ მომატება ტემპერატურის, განსაკუთრებით ალერგიული პროცესის დაწყების დროს ეს არ არის ხოლმე იშვიათი. შესაბამისად, შეიძლება ეს სიმპტომები აგვერიოს იგივე მსუბუქად მიმდინარე კორონავირუსულ ინფექციასთან. ბატონო გიორგი, რას ურჩევდით იმ მაყურებლებს, რომლებსაც სეზონური ალერგია აწუხებთ და ახლა კორონავირუსის პირობებში კიდევ უფრო აშინებთ ინფიცირებისა და შესაძლო გართულებების საფრთხე? თუ კი ისინი ატყობენ, რომ ისევე არ მიდის ეს ალერგიული პროცესი, როგორც სხვა სეზონების დროს, ვისაც უკვე ჰქონდა ალერგია წინა სეზონების დროს და რაღაცა გარკვეული სხვა ნიშნები ახასიათებთ, იგივე მაგალითად სხვა ტიპის ხველა, რომელიც არ ჯდება იმ სურათში, რომელიც ადრე ჰქონდათ ფოშინი, გაძლიერებული წინა სეზონთან შედარებით, ან უფრო მეტად ტემპერატურული რეაქცია, ამ შემთხვევაში მათ უნდა მიმართონ თავიანთ ოჯახის ექიმს
და შემდეგ უკვე იმის მიხედვით თუ როგორ ჩათვლის ექიმი არის თუ არა ეს ნიშანი იგივე კორონავირუსისა, ისინი შეიძლება გადამისამართებული იყვნენ ხელების ცენტრებში, სადაც მოხდება ტესტირება ვირუსზე. რასაკვირველია, ძალიან ბევრ შემთხვევაში ეს ალერგიული რეაქციებისათვის დამახასიათებელი სიმპტომები ზუსტად რომ ალერგიითაა გამოწვეული და ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე ძალიან იშვიათია ისეთი შემთხვევა, როდესაც დასტურდება კორონავირუსული ინფექცია. ისე რომ ძალიან პანიკას რასაკვირველია ნუ მიეცემით, თუმცა ყურადღებით უნდა იყოთ და განსაკუთრებით მიაქციოთ ყურადღება ამ სამ ძირითად ნიშანს. ეს არის ცხელება, განსაკუთრებით 38 ტემპერატურა 38 გრადუსით და ზემოთ, ხველა გაძლიერებული, უჩვეულოდ გაძლიერებული, ვთქვათ, ამ სეზონისთვის, ვისაც ალერგია აქვს და გაძლიერებული ქოშინი ასევე და ამ შემთხვევაში აუცილებელია მიმართოთ ექიმს. ბატონო გიორგი, არის თუ არა რეალურად, უფრო დეტალურად რომ გითხრათ, კორონავირუსი უფრო მეტად საფრთხილო ალერგიული პაციენტებისთვის, მაგალითად, ვისაც ბრონხიალური ასთმა აქვს თუნდაც და კონკრეტულად რა სახის გართულებებზე შეიძლება იყოს აქ საუბარი? უნდა გითხრათ, რომ თვითონ ალერგიული პროცესი ნაკლებად არის, ასე ვთქვათ, რის ფაქტორი იგივე კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევაში გართულების გამოწვევასთან დაკავშირებით. ბრონხული ასთმა ამ შემთხვევაში შედარებით გამონაკლის წარმოადგენს, უფრო მეტად ეს არის ისეთი ფორმები, როდესაც გვაქვს მძიმე ფორმა, ისეთი პაციენტები, რომლებიც იმყოფებიან სტეროიდულ, ანუ ჰორმონულ თერაპიაზე. ამ შემთხვევაში დიახ, საგულისხმოა ეს საკითხი, თუმცა არანაირად ეს არ არის უკუჩვენება ჩვეულ რეჟიმში იმ პრეპარატების გამოყენების, მოხსნა არ უნდა მოხდეს, რომელსაც ჩვეულებრივად ვიყენებთ თუნდაც ბრონხული ასთმის შემთხვევაში. თუმცა ასეთ პაციენტებს მაინც განვიხილავთ როგორც რისკ ჯგუფს. ეს არის გართულება ძირითადად, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ფილტვების ანთება, ანუ პნევმონია. შესაბამისად, თუ კი არის ამ ფილტვების ანთების ნიშნები, ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს ასეთი პაციენტის გამოკვლევა. ერთი არის ტესტირება, მეორე შეიძლება ასევე ურჩიოთ რადიოლოგიური, ანუ მაგალითად რენტგენოლოგიური, ან უფრო კარგია კომპიუტერული ტომოგრაფიული კვლევა, რომელიც ხშირ შემთხვევაში აღმოაჩენს თუნდაც ადრეულ ეტაპზე ფილტვების ანთებას, ანუ პნევმონიას. გასაგებია, რისკ ფაქტორს წარმოადგენს ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება ფილტვების, რომელიც საკმაოდ მძიმე რისკ ფაქტორს წარმოადგენს კორონავირუსისთვის. კი ბატონო, გასაგებია, რაც შეეხება იმუნიტეტს, თქვენგანაც გვაინტერესებს, რამდენად მნიშვნელოვანია მყარი იმუნიტეტი, როგორც დაავადების თავიდან აცილების, ისე დაინფიცირების ეფექტურად გამკლავების თვალსაზრისით. და ერთ შეკითხვასაც დავამატებ, არემ რახან იმუნიტეტზე ვსაუბრობთ კარანტინის პირობებში, როდესაც სახლში ვართ, რა ხერხს შეგვიძლია მივმართოთ, რომ ჩვენი იმუნიტეტი კიდევ უფრო გავაძლიეროთ? რა იქნება თქვენი რეკომენდაცია? ესე იგი, ჩაკეტილ სივრცეში დიდხანს ყოფნას, რასაკვირველია, თავისი, ასე ვთქვათ, უარყოფითი შედეგები მოაქვს პირველ რიგში. ის ადამიანები, ვისაც აქვთ ოთახის მტვრის მიმართ ალერგია, ამ შემთხვევაში შეიძლება ძალიან მნიშვნელოვნად გამწვავდეს ეს პროცესი და ამიტომ რჩევა არის, რომ ძალიან ხშირად მოხდეს განიავება ოთახების, ასევე მზის, ასე ვთქვათ, შემოშვება. და შესაბამისად აი მტვერთან ყველანაირად ბრძოლა, ვინაიდან როდესაც ვართ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ოთახში, გაცილებით უფრო მეტად ხდება მტვრის დაგროვება ოთახებში, ვიდრე როდესაც გავდივართ გარეთ გარკვეული პერიოდის განმავლობაში. შესაბამისად, მტვრის მიმართ ალერგიის მქონე პაციენტებისთვის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. განიავება და მზის, ასე ვთქვათ, შემოშვება ოთახებში. ეს კიდე დამატებით გააკეთებს პროფილაქტიკას, იგივე D ვიტამინის დეფიციტის, მოგეხსენებათ, რომ D ვიტამინის აქტივაცია ორგანიზმში ხდება მზის სხივების ზემოქმედებით და ისედაც ჩვენს პოპულაციაში საკმაოდ დაბალი გვაქვს D ვიტამინის კონცენტრაცია სისხლში, ეს ბევრმა, ასე ვთქვათ, კლინიკურმა კვლევამ აჩვენა და პრინციპში ჩვენ გვაქვს ამის დადასტურება, შესაბამისად უნდა ყველანაირად ვეცადოთ, რომ ეს ფაქტორიც გავითვალისწინოთ. რაც შეეხება იმუნიტეტის გაძლიერებას,
აი გაჩნდა ძალიან ბევრი საეჭო წარმოშობის ეგრეთ წოდებული იმუნოსტიმულატორები, მე არ ურჩევდი თქვათ ესეთი საეჭო პრეპარატების მიღებას მოსახლეობას, ჩვენ შეგვიძლია ყურადღება გავამახვილოთ აი ვიტამინების და მინერალების ღიური დოზით მიღებას, თუ კი ვერ ვახერხებთ საკვების საშუალებით და ხედავთ რომ არ არის სრულფასოვანი კვება, ამ შემთხვევაში საკვების დანამატის სახით შეიძლება გამოვიყენოთ იგივე პოლივიტამინები და მინერალების შემცველი პრეპარატები, რაც არ არის სამკურნალო საშუალება, ეს არის საპროფილაქტიკო კვების დანამატი. ანუ მზეზე თუ ვერ ხვდებით, შეგვიძლია D ვიტამინი მივიღოთ აბების სახით? ბატონო, მზეზე თუ ვერ ხვდებით, არ გვიწევს მზეზე ყოფნა, შეგვიძლია D ვიტამინი მივიღოთ აბების სახით? აბების სახით მიღება მარტო არ არის საკმარისი, ანუ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ასევე მზეზე მოხდეთ გარკვეული პერიოდის განმავლობაში, აი ნახევარი საათით მაინც და იმისთვის რომ გააქტიურდეს უკვე თვითონ ეს D ვიტამინი გადავიდეს უკვე აქტიურ ფორმაში, ამისთვის ზისხივებით აუცილებელი. მე გამიმართლა ჩემს აივანს ადგება მზე და ვზივარ ხოლმე დილაობით აივანზე და ვეფიცხები მზეს და ვიღებ D ვიტამინს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა ჩვენს ეთერში ექიმი, იმუნოლოგი, ალერგოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი გიორგი კამკამიძე საუბრობდა და განვაგრძობთ გადაცემას კორონავირუსით ინფიცირების საფრთხე, მასთან დაკავშირებული ფოთვა, გაურკვევლობა, შიში, იძულებითი სოციალური იზოლირება, ძიმე გავლენას ახდენს ადამიანების ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე. ამის გამო კარანტინის პერიოდი კიდევ უფრო რთულად გადასალახი ხდება. იმის შესახებ სასაუბროდ, როგორ გავუმკლავდეთ უჩვეულო მდგომარეობას და ცხოვრების შეცვლილ წესს, ფსიქიატრი პროფესორი ნინო აკრიბელაშვილი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო. მოგესალმებით. ძალიან ბევრი ადამიანისთვის მოსალოდნელზე უფრო რთული აღმოჩნდა კარანტინის პირობებში ყოფნა, თვითიზოლაციაში, როდესაც სახლიდან ვერ გავდივართ და შესაბამისად ახალ რეალობასთან ადაპტაცია. რამდენად ბუნებრივია მსგავს სიტუაციაში შფოთვა და ზოგადად უარყოფითი ემოციები. პირველი შეკითხვა ასეთი იქნება. карантиნის დიახ არასასიამოვნო გამოცდილებაა, საყვარელ გარემოსთან მნიშვნელოვან ადამიანებთან დაშორება, თავისუფალი გადაადგილების შეზღუდვა, გაურკვევლობა და ერთულფეროვნება. დიახაც რომ ძიმე შედეგების მომტანია, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ესაა ნორმალური ადამიანური რეაქცია იმ არანორმალურ ვითარებაზე, რომელიც ვირუსის გავრცელების შედეგად მოხდა, რომელიც პანდემიას მოჰყვა. კი ბატონო, და ამძიმებს თუ არა, ანუ აი ეს გვაინტერესებს სოციალურად იზოლირებული მოსახლეობის ფსიქოლოგიურ მდგომარეობას კიდევ უფრო მეტად კონკრეტული გეგმის, კონკრეტული ვადის თუ პროგნოზის არარსებობა. ანუ როცა რთულია ვთქვათ, რომ აი თავარი აქამდე მივიდეთ და აი ეს რომ არ გვაქვს. როგორ უნდა მოვიქცეთ, როცა კონკრეტულად არ ვიცით რას ველოდებით? დიახ, ადამიანების კარანტინში ყოფნი ადამიანების და ზოგადად სოციუმის უმრავლესობის და უშუალოდ ზოგადი ფსიქოლოგიური მდგომარეობა შეიძლება შეოფასოთ ტერმინებით: დეპრესია, სტრესი, ბუნებგანწყობის დაქვეითება, უძილობა, გამიზიანებლობა, ემოციური დარღვევები, მღისხანება, ემოციური გამოფიტვა, შიში, აბნევა, შფოთვა და ძალიან ბევრია ის სამეცნიერო ტერმინი, რომელიც ჩვენ სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ვითარებაში გამოვიყენებია. ყველაზე რთული მაინც არის გაურკვევლობა და როდესაც ჩვენი კოლეგები, რომლებსაც მსგავსი გამოცდილება თავიანთ ქვეყანაში აქვს და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველთვის გავცვალოთ ჩვენი ინფორმაცია შესაბამისი სამედიცინო პლატფორმებით, ისინი საუბრობენ, რომ ერთ-ერთი უმთავრესი არის თვითონ კარანტინის პერიოდში გავგეგმოთ ის მომავალი, რომელშიც ჩვენ მოვხვდებით, თუნდაც 5-6 თვის მერე თუ 1 წლის მერე. ჩვენ ფსიქიატრები და მათ შორის ამავე დროს კლინიკური ფსიქოლოგები ვსაუბრობთ იმაზე, რომ ბევრი ჩვევა, რომელიც დღეს ავითვისეთ, ესაა ხელების ხშირი დაბანა, გარკვეული სოციალური დისტანცირება, გარკვეული საფრთხეების, თვისთავის არიდება, გარკვეული ქცევების ჩამოყალიბებით. ჩვენ ალბათ შეგვინარჩუნდება ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში. ისევე როგორც მაგალითად იმ პერსონალს, რომელსაც მუშაობა ქალბატონო ნინო, ცუდად ისმის თქვენი ხმა და თავიდან დაგიკავშირდებით თუ შეიძლება მე ასევე საინტერესოდ საუბრობდა, ასე რომ
დავაგრძელებთ რა თქმა მე მინდა რომ ეს გაწყვეტა და მე მაინტერესებს თქვენი თვითიზოლაცია როგორ მიდის, იმიტომ რომ მაყურებელმა ძალიან კარგად იცის რომ სამსახურის გარდა ჩვენ არსად დავართ სახლში. არსად არ დავდივართ. ჩაკეტილები ვარ მე პირადად სახლში, ანუ ზედმიწევნით ვიცავ ექიმების რეკომენდაციებს, მართლა ვარ სახლში, მხოლოდ აქ მოვდივარ მე ბრუნდები უკან. და რა ვიცი, რაღაც სხვადასხვა ეტაპი მქონდა, იცი, თავიდან ძალიან მიჭირდა სისტემატურად ვიზომავდი სიცხეს, ვიღებდი რაღაცა ვიტამინებს, მე თითქოს ცოტა გადამიარა, მე შედარებით მშვიდი ფაზა დადგა ჩემს ცხოვრებაში, ანუ ვუყურებდი სერიალებს, ვკითხულობდი წიგნებს, ახლა ეს ყველაფერი მომბეზდა და ისევ ცოტა მძიმე ფაზაში შევედი, ერთი სული მაქვს როდის გავალ გარეთ, როდის მექნება ადამიანებთან ურთიერთობა, თუმცა ვაცნობიერებ რომ აუცილებელია დღეს ჩემი ასევე თქვენი და ყველას ერთად სახლში დარჩენა იმისთვის რომ თავიდან ავირიდოთ. ახლა პრინციპში მინდა გამოგიტყდე რომ ჩემი კითხვა მქონდა მე ქალბატონ ნინოსთან აუცილებლად დაუსვა ამ კითხვას. აბა რა კითხვა? აი დაახლოებით შენ პრობლემაზე მქონია ეს შეკითხვა და ასე რომ დაბრუნდება ქალბატონი ნინო, რა თქმა უნდა მოგვისმინო ყურადღებით რომ გაიგო ეს ყველა. მე გეთანხმები, მეც ასე ვარ, რაღაც გარკვეული სამკუთხედი მაქვს, ჩემო მეგობრებო, თანაწამყვანებო, კლინიკა, ტელევიზია, სახლი, კლინიკა, ტელევიზია, სახლი, მართლა არსად არ გავდივარ, დანარჩენი ჩაკეტილი ვარ, დედა არ მინახავს, ეგერ ერთი თვე ხდება უკვე. და ოთარ ხაზზე არის ქალბატონი ნინო. ქალბატონო ნინო, დაგვიბრუნდით, ხო? დიახ, დაგიბრუნდით, მე მგონი უკეთესად ისმის. ძალიან კარგი. აი, ვიცი რა, მინდა ბოლოს მინდა კითხოთ, რომ როგორ გავუმკლავდეთ ამ ჩვენ შფოთვებს? რა გავაკეთოთ ამისთვის? ანუ რას ურჩევდით იმ ადამიანებს, რომლებსაც განსაკუთრებით უჭირთ შფოთვასთან, პანიკასთან, ან პირიქით აპათიურ და დეპრესიულ განწყობასთან გამკლავება? მე მიჭირს. ეს ორი განსხვავებული მდგომარეობაა. ეხანაც ახსენეთ რომ ერთ-ერთი თქვენთაგანი მზესაც ეფიცხებით ხოლმე. დიახ, მზეზე გასვლა ეს არის არაჩვეულებრივი. მიუხედავად იმისა, რომ არსებობს საკარანტინო პირობები, არავის აუკრძალავს ჩვენთვის ხანმოკლე პერიოდით ფიზიკური აქტივობა, თუნდაც ქუჩაში გასვლა და ოღონდ შესაბამისი პირადი დაცვის საშუალებებით აღჭურვილ მდგომარეობაში მოძრაობა ქალაქში. და მარტო და არა ჯგუფურად. რა თქმა უნდა, ეს მარტო და არა ჯგუფურად. ეს არის ასევე ძალიან კარგად სტრუქტურირებული დღე, როცა დრო არ გრჩება იმისთვის, რომ იფიქრო. ერთ-ერთ ძალიან კარგ გაიდლაინში, რომელიც ჩემმა კოლეგამ გადმომიგზავნა უცხოეთიდან, არის ძალიან მომეწონა ეს ინფორმაცია, რომ ეცადეთ მეტი იძინოთ. იძინოთ არა იმიტომ, რომ დაუშვათ, აცდეთ რაღაც ამრიდებლური ქცევა ჩამოიყალიბოთ. არა, იმიტომ რომ ძილის პერიოდში ბევრად უკეთესი არის მაგალითად იგივე იმუნიტეტის მდგომარეობის რესტარტი და გაუმჯობესება. ნაკლებად სუქდება ადამიანი, თუნდაც აი ეს ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც თვითიზოლაციასა და კარანტინს ახლავს. მაგრამ რა ვქნათ თუ ძილი გვიჭირს? ამისთვის აუცილებელი არის სწორი ძილის ტაქტიკა, რაც გულისხმობს, რომ დაახლოებით დაწოლამდე 2 საათით ადრე უნდა შეწყდეს ყოველგვარ საინფორმაციო ნაკადთან ურთიერთობა, მათ შორის საყვარელ ადამიანთან ტელეფონით საუბარიც კი. და უფრო უმჯობესია ის 2 საათი დაუთმოთ ძალიან ბანალურ ძილის მომგვრელ რაღაც აქტივობებს. როგორიც არის მაგალითად შხაპის მიღება, რაღაც უკვე წაკითხული წიგნის გადახედვა და არა პირველად წაკითხვა. ან უბრალოდ იცით რა, ფიზიკური აქტივობა დაწოლამდე 3-4 საათით ადრე მელატონინის სეკრეციას უწყობს ხელს. ბოლოს და ბოლოს შეიძლება გამოყენებული იყოს ქართული ხალხური გამოცდილება, იგივე კატაბალახას ნაყინის მიღების, ან სუნთქვითი ვარჯიშების, რელაქსაციური ტექნიკების უამრავი საშუალებაა, განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებს, რომელსაც წვდომა აქვთ უცხოურ საიტებთან და ენის პრობლემა არ გააჩნიათ, შეუძლიათ ამოიღონ მრავალი ინფორმაცია იგივე არა იოგა, არამედ რელაქსაციურ ტექნიკასთან დაკავშირებით, რომელიც მშვიდად გადაიყვანს ძილში. აი ესაა ის რეკომენდაციები და აუცილებლად მზესთან ერთად ადგომა, ანუ დილით ადრე ადგომა და საღამოს უფრო ადრე დაწოლა. აი ესეც დაუშვათ სწორი კვება. დაძინებამდე 15 წუთი ვიცეკვე ყურსასმენებით და სხვადასხვა მართლა ძალიან კარგად დამეძინა. ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ფიზიკური აქტივობა, რომელიც ხორციელდება დაწოლამდე 3 საათით ადრე, გარკვეული პერიოდით ადრე, კონტრასტული შხაპების მიღება, გარკვეულად იცით, აი
ბებიების რეცეპტი, თბილი რძის დალევა დაწოლის წინ. აი ასეთი საშუალებებით, ბუნებრივი საშუალებებით, რა თქმა უნდა, ძალიან მოწყვლადია ის ჯგუფი ადამიანებს, რომლებსაც იმ ადამიანების ის ჯგუფი, რომლებსაც აი ასეთ საკარანტინო შეზღუდვებამდეც უკვე აღენიშნებოდა გარკვეული ფსიქიატრიული პრობლემები. მათთვის მათ გასაგებად მინდა ვთქვა, რომ არავითარ შემთხვევაში არ ყოფნა კარანტინში არ გულისხმობს, რომ ეს წამლები უნდა შეწყვიტოთ და დაისვენოთ. ამ წამლების შეწყვეტამ შეიძლება გაამწვავოს არსებული ფსიქიატრიული პათოლოგიები. ისევე როგორც მაგალითად კარდიოლოგიური პრობლემების მქონე ადამიანებმა არ უნდა შეწყვეტნონ არტერიული წნევის დამწევის საშუალებები მიღება მიუხედავად იმისა, რომ შედარებით მშვიდ და წყნარ გარემოში იმყოფებიან. ასე რომ ძალიან ცოტა დრო დარჩა, თუ ყველაფერი კარგად წავიდა, ნამდვილად ცოტა ხანში ჩვენ ბევრად უფრო მშვიდად ამოვისუნთქებთ, მაგრამ ყველას მიმართ იქნება ჩემი მხრიდან რეკომენდაცია, რომ მაინც კარგ დიდი ხნის მანძილზე უნდა შევინარჩუნოთ თავდაცვის გარკვეული საშუალებები, რომლითაც ჩვენ ხელს არ შეუწყობთ ახალი კორონავირუსის გავრცელებას და არ მივიტანთ ამას იმ საყვარელ ადამიანებთან, ვინც ჩვენ გვეინატრება კარანტინში ყოფნის პერიოდში. შესანიშნავი რჩევები აქვს, ალბათ ნინო. უკვე მეგონი როგორც არა წამყვანები, არამედ უკვე როგორც პაციენტები ლამის ისე გისვათ შეკითხვას, იმიტომ რომ ჩვენთვისაც არის ძალიან ბევრი კარგი აქტივობები დაიგეგმა ფსიქოლოგების მხრიდან. არსებობს რამდენიმე ძალიან კარგი პლატფორმა, ონლაინ პლატფორმა, რომლითაც მოსახლეობას შეუძლიათ ისარგებლონ ყველაზე მეტად მეწოდებიან ის ადამიანები ამ შემთხვევაში, რომლებიც სრულიად მარტო აღმოჩნდნენ სახლში. თუ ასეთი ადამიანები არიან, მათ შეუძლიათ ისარგებლონ ძალიან ბევრი ონლაინ პლატფორმით, სადაც ფსიქოლოგებთან, მაგალითად ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ვებ გვერდზე თქვენ შეიძლება ნახოთ ყოველ საღამოს 9-დან 22 საათამდე აბსოლუტურად უფასო ფსიქოლოგიური სერვისი არსებობს, სადაც შეგიძლიათ ძალიან კვალიფიცირებულ ფსიქოლოგებთანაც ისაუბროთ და აიღოთ მათგან კონსულტაციები. კავიტონინო, ამ რთულ პირობებში გესმით ჩემი კავიტონინო? დიახ, კარგად მისმის. ამ რთულ პირობებში გარკვეულ ადამიანს ახასიათებს განწყობის ხშირი ცვლილება და რამდენად დამახასიათებელი ასეთი უჩვეულო და შეიძლება ითქვას არაბუნებრივი მდგომარეობისთვის, როგორშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. ეს არ არის ესე იგი უჩვეულო იმ სტრესულ ვითარებაში და იმ ადაპტაციას ვახერხებთ ჩვენ ვერ გებით იმ ახალ სიტუაციას, რომელიც ახალმა რეალობამ დაგვიყენა. ამიტომ იცით, მე მინდა გითხრათ, რომ თუნდაც პანიკური ძლიერი შფოთვის შეტევები, თუნდაც იგივე აი რაღაც სუთვის გაძნელება, ხო, აი ყველაზე რთული და რაც აღებია, ესაა ბრაზი გამღიზიანებლობა. აღმოჩნდა, რომ კარანტინში მყოფი ადამიანები თუ ასეთებს აწყდებიან, შეიძლება აი ეს პატერნი ქცევის, აი ეს გამღიზიანებლობა, რომელიც შეიძლება მიმართოს არა ობიექტებზე, მაგალითად დაამტვრიოს ჭიქა ან რაღაცა, არამედ თუ დიდი ოჯახია, აი ეს მისი ბრაზი, განრისხების, აფექტის ვექტორი მიმართული იყოს ოჯახის წევრებისკენ, რაც ძალიან საფრთხილოა. ასეთ შემთხვევებში განსაკუთრებით სჭირდება ოჯახს ყურადღება და ეს ყურადღება გამოიხატება არა აუცილებლად დაუშვათ იმავე წუთს, ესე იგი 112-ის ჩართვით, არამედ პირველი და უმთავრესი აიღეთ კონსულტაცია სპეციალისტისაგან, რაც შესაძლებელია კიდევ ერთხელ ვიმეორებ ონლაინ პლატფორმების საშუალებით. ქაბატონინო, და ერთი შეკითხვა უნდა დაგისვათ, დიდი ბოდიში გაგაწყვეტინეთ, ამ შეკითხვას ველოდებით მთელი სტუდია და ამიტომ მინდა რომ ძალიან დეტალურად გვიპასუხოთ. რას უკავშირდება ის ფაქტი, რომ ადამიანების გარკვეულმა ნაწილმა შედარებით ადვილად გაართვა თავი ახალ რეალობას, მაგალითად მე და მეორე ნაწილს კი ჯერჯერობით მაინც უჭირს მაგალითად ბახვა. ადამიანზე ზოგადად კარანტინის ფსიქოლოგიური ზეგავლენის წინასწარ განჭრედა წარმოუდგენელია და ითვლება, რომ სტრესისადმი მოწყვლადობა გააჩნია სხვადასხვაგვარი პოპულაციის სხვადასხვა ფენებს. მაგალითად, ზოგი ადამიანი არის ისედაც ზედმეტად მშრალებში შეიძლება ითქვას და მათ აქვს დაბალი სტრესმედებობა.
ხოლო მეორე ჯგუფს ადამიანების აი გარკვეული დემოგრაფიული მახასიათებლებითაც შეიძლება ისინი დავახასიათოთ მაგალითად განათლების დაბალი დონე, მაგალითად ქალებს, მაგალითად ახალგაზრდა ასაკში ეს სტრესმედებობა და უფრო ნაკლებია და აი მათ უფრო ცუდად გადააქვთ განსაკუთრებით ნეგატიურად მოქმედებს მათზე აი იგივე მასმედიაში გავრცელებული ნეგატიური ინფორმაცია, ასევე მაგალითად იგივე ინფორმაცია, რომელიც მოდის დაავადების შესახებ. მე მინდა გითხრათ კიდევ ერთი რამ, ეს არის ოჯახში თუ ერთი შვილია. იცით, აი ეს მომენტიც მე ამიტომ ვიკითხავ თუთა შორის ვინმე დედისერთა იმ ოჯახში პატარა სტრესმედებობა ხდება. კი, აქ ასეთი ორი. კი, და ამიტომ იცით აი ეს ფსიქოლოგიური წნეხი, აი ეს ბრაზი, შიში, ფრუსტრაციის სახით თუ ვლინდება ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ოჯახის წევრები და გარკვეულწილად უნდა ვარეგულიროთ ჩვენი ურთიერთობები. თუმცა მე მინდა გითხრათ ძალიან საინტერესო მონაცემები წინა გამოცდილებიდან, SARS-ის გამოცდილებიდან, ზოგადად ინფორმაცია ფსიქოლოგიურ და ფსიქიკურ სტატუსზე ძალიან ცოტა. აღმოჩნდა, რომ აი ის ადამიანები, რომლებიც კარანტინში იმყოფებოდნენ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, დაახლოებით 5%-მა თქვა, რომ ძალიან ბედნიერია, რომ იზოლირებულია და 4% ამბობდა, რომ აი რაღაცა იცი მშვიდად და კარგად გრძნობ თავს. 91% მაინც ფრუსტრირებული იყო, მაინც განიცდიდა, მაინც თან არსებობდა ინფექციის შიშთან, დარდთან, გაწბილებასთან და ყველაზე მეტად რაც უჭირს კარანტინში ადამიანს, ესაა განცდა, რომ იგი საკუთარ ცხოვრებას ვერ მართავს. კი ბატონო, კი, თავიდან ზუსტად ასე ვიყავი მეც. თავიდან რაღაცა დავისვენე, მე სიამოვნა ეს სახლში ჯდომა და ახლა უკვე ძალიან მიჭირს. ქალბატონო ნინო, ძალიან დიდი მადლობა სასიამოვნო და საინტერესო საუბრისთვის. გული მწყდება რომ უნდა დავასრულოთ. დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ჩვენი სტუმარი იყავით. ახლა კი რა ხდება ამერიკაში. ამერიკა კორონავირუსის გავრცელების თვალსაზრისით მსოფლიოში კვლავ პირველ ადგილზე რჩება. რამ განაპირობა ინფიცირების ასეთი მაღალი მაჩვენებელი და როგორ უმკლავდება ქვეყანას შექმნილ მოცემულობას, ამ თემაზე სასაუბროთ ოკლაჰომა სიტის ფედერალური კლინიკის მედიცინის დეპარტამენტის დირექტორი, ოკლაჰომას უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ექიმი ინფექციონისტი გიორგი კურდღელაშვილი გვერდება ამერიკის შეერთებული შტატებიდან. გიორგი, გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, ბახвар. ძალიან მიხარია რომ ჩვენი სტუმარი ხართ. რა ვითარება დღეს ამერიკაში? ამით დავიწყოთ. მძიმე სტატისტიკის ფონზე საინტერესოა როგორია სიტუაცია უშუალოდ ამერიკაში მცხოვრები ადამიანებისთვის და იმ ექიმებისთვის, რომლებსაც ამ უმძიმესი მოცემულობის ეპიცენტრში გიწევთ მუშაობა. როგორ უმკლავდება თქვენი შეფასებით ამერიკა შექმნილ ვითარებას და რამდენად ეფექტურ ღონისძიებებს ატარებს ქვეყანა? ამერიკაში სიტუაცია ხა მოგეხსენებათ რომ ჩვენ ჯერ კიდევ რთულ სიტუაციაში ვართ, იმდენად რამდენადაც სიკვდილიანობის მაჩვენებელი ჯერ კიდევ მაღალი არის, რომელიც იდება ყოველდღიურად, თუმცა ჯერ კიდევ შეინიშნება საბედნიეროდ ტენდენცია დაავადებული ადამიანების ინფიცირებული ადამიანების კლების თვალსაზრისი. თქმა უნდა, სიკვდილიანობის მონაცემები ყოველთვის იგვიანებს და იმედი გვაქვს, რომ თქვათ 2 კვირის, 3 კვირის შემდგომ ეს მონაცემები გაუმჯობესდება და ის ზომები, რომელიც ამერიკამ მიიღო, მართალია ზომები არ იყო ძალიან ადრე მიღებული და შეიძლება კიდევ ცოტა გესაუბროთ, მაგრამ აუცილებლად გამოიღებს შედეგს. შეიძლება ამერიკაში ინფიცირების ასეთი მზარდი მაჩვენებლის მიზეზები რო ჩამოვთვალოთ თქვენი აზრით რა არის? პირველ რიგში დავიწყოთ თვითონ დაავადება არის თავისებური, იმიტომ რომ ასეთი პანდემია არავის არ ახსოვს ესეთ თავისებურებები თქვათ გვახსოვს 2002-2003 წელს SARS-ის ვირუსი, მაგრამ ეს არის ყველაზე ფართოდ გავრცელებული გრიპის ვირუსთან შედარებით არის ძალიან ადვილად გადამდები და თუ ებოლასთან გავშვის უფრო მეტი ადამიანი იმსხვერპლა ვიდრე ებოლა.
ამერიკა მოგესალმებით დიდი ქვეყანაა 33 მილიონი მოსახლეობა და 330 მილიონი მაგრამ საქმე იმაშია რომ როდესაც ეს დაავადება ჩინეთიდან გავრცელდა ჩინეთში იყო შემდეგ გავრცელდა ევროპაში და იტალიაში იცით როგორი საზარელი სცენარი განვითარდა მე ვფიქრობ ჯერ კიდევ იმედი იყო სადღაც ალბათ რომ ეს ჩინეთიდან ნაკლებად გამოვიდოდა და არ გავრცელდებოდა ესე იმიტომ რომ ზომები რაც იქნა მიღებული თვითონ ჯანდაცვის სისტემაში ან გნებავ სამოქალაქო შეკავების თვალსაზრისით შეიძლება ითვლება რომ დაგვიანებული იყო ჯობდა ადრე გაკეთებული იყო ყველაფერი. შემდგომ მას დაერთო გართულებები ტესტირებასთან დაკავშირებით მოგესალმებით დაავადების კონტროლის ცენტრის პირველი ტესტირებები გაწეული იყო უკან იმიტომ რომ პრობლემა ჰქონდა რეზულტატების აკურატულობასთან დაკავშირებით და ამ ყველაფერმა გარდა ამისა იყო ადგილები თქვა სადაც მოხდა ეგრეთ წოდებული სუპერ გავრცელება რასაც ქვია ნიუ-იორკში მაგალითად სუპერ გავრცელების გიორგი გესმით გავრცელა დაახლოებით ითვლება 100-ზე მეტ ადამიანს გადადო და არ იყო სიმპტომატური იმ შემთხვევაში სხვადასხვა შტატებში როგორც ლუიზიანა, ჯორჯიაში ჩატარდა ხალხმრავალი ღონისძიებები იქნებოდა დაკრძალვა თუ იქნებოდა ეს მარდი გრას ფესტივალი და ასე შემდეგ რომელიც ასევე გადადო. გიორგი, გესმით ჩემი თქვენ ახლა საკმაოდ დიდი გამოცდილება მიიღეთ უკვე პერიოდში ინფიცირებულების მკურნალობის პროცესში ხომ არ გამოიკვეთა რაიმე ისეთი სიმპტომი რაც პირველ ეტაპზე უცნობი იყო თქვა თქვენს რა ვიცით რაღაც გამოიკვეთა მივიღეთ ჩვენ კლინიკური თქვა ინფორმაცია რაც ხდებოდა ჩინეთში, იტალიაში ახალი ინფორმაცია თქვა ახლა მე არ შეგაწყობ თავის ტრადიციული სიმპტომები რაც ყველა მიცის მაგრამ რაც აღსანიშნავია ახლა ჩვენ ექიმებმა რასაც მივაქციეთ ყურადღება ეს არის მომატებული რისკი გულსის ძარღვთა დაავადებების განსაკუთრებით ტრომბოზებით მიმდინარე პროცესების სისხლძარღვებში ქვედა კიდურების ღმავენების ტრომბოზი გართულება ფილტვის არტერიის ემბოლიზმით ასევე მიკროცირკულაციური პროცესები და ანთებები სისხლძარღვების კედლებში რომელიც დააზიანოს სხვა ორგანოები და შესაბამისად გამოიწვიოს ეს იქნება ცენტრალურ ნერვულ სისტემაში თქვა ინსულტების სახით ასევე დერმატოლოგებმა წამოწიეს გამოვლინებები კანზე რომელსაც სპეციალური სახელით შეარქვეს კოვიდის თითები გიორგი აუცილებლად უნდა გკითხოთ სიმპტომები გასაგებია მაგრამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე დამეთანხმებით რა მეთოდით კურნალობენ ამერიკაში კორონავირუსს მისდევენ თუ არა მსოფლიო პროტოკოლს ან რაიმე განსხვავებული მიდგომა ხომ არ გაქვთ ამ დაავადების მართვის თვალსაზრისით იმიტომ რომ ძალიან ბევრი განსხვავებული აზრი დაიბადა ამ ბოლო პერიოდში კურნალობას რაც შეეხება იმ ცენტრებში სადაც მიმდინარეობს კვლევები და რანდომიზირებული კვლევები გამოიყენება პრეპარატები რომლებიც კვლევების ფარგლებში არის ეს იქნება რემდესივირი ეს იქნება თქვათ ჰიდროქსიკლოროკვინი აზითრომიცინი თუმცა ბევრმა ცენტრებმა დაიწყო თავდაპირველად კურნალობის კამერა რომელშიც ძირითადად ყველაზე მეტად პოპულარულად ჩართული იყო ჰიდროქსიკლოროკვინი აზითრომიცინი თუმცა ეხლა როგორც მოგეხსენებათ მდგომარეობა ისეთია რომ შედეგები არ ჩანს გამოქვეყნდა თვითონ ამერიკაში ფედერალურ სისტემაში რეტროსპექტიული კვლევაც ასევე რომელსაც აქვს რაღაც ლაფსუსები იმიტომ რომ რეტროსპექტიული კვლევა მაგრამ ყოველ შემთხვევაში არანაირი საიმედო მონაცემები მას არ ჰქონდა პირიქით უფრო მეტი ცუდი გამოსავალი იქნა ჰიდროქსიკლოროკვინის ჯგუფში რანდომიზირებული კვლევის შედეგები ჯერ არ არის ცნობილი ასე რომ ამჟამად როგორც ამერიკის ინფექციური დაავადებების საზოგადოება უკარნახობს ჩვენ
არ არის არანაირი დადასტურებული სამკურნალო საშუალება, ძირითადი მკურნალობა მიდის ეგრეთ წოდებული დამხმარე თერაპიის დამხმარე მკურნალობის სახით და ველოდებით თქვათ შედეგებს. დიდი მადლობა გიორგი, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებას გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ. იმედი მაქვს, რომ ყველა ერთად ძალიან მალე დავამარცხებთ ამ ვერაგ ვირუსს. დიდი მადლობა. გადაცემა ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება. კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, მთავარ რეკომენდაციად რჩება თვითიზოლაცია, დარჩით სახლში, გაუგრძელდეთ საკუთარ თავს და ახლობლებს და მეგობრებს. ხვალ თქვენთვის მე ბახვა ბრეგვაძე, სალომე არშუპა და ჩვენთან ერთად მანიკა ასათიანი ვიმუშავებთ ზუსტად 11 საათსა და 20 წუთზე ეთერში ვიქნებით. ხვალამდე. ხვალ.